რას მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას. ჩვენი დღევანდელი ტრენინგი მიეძღვნება ირაკლი ხვადაგიანი, საბჭოთა წარსული კვლევის ლაბორატორიის ექსპერტი. ჩაატარებთ დღევანდელ ტრენინგს და ტრენინგი მიეძღვნება დოკუმენტურ წყაროებთან მუშაობას. ტრენინგის პირველ ნაწილში ირაკლი აპირებს, რომ ისაუბროს დოკუმენტურ წყაროებთან მუშაობაზე და ალტერნატიულ საოჯახო არქივებსაც ასევე, ხოლო შესვენების შემდეგ უკვე კონკრეტულად სოვლაბის საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის არქივზე გვიამბობს ირაკლი. მივესალმებით მასაც და სიტყვას გასწორებით. ერთხელ დილამშვიდობის, წინასწარი შემდა მოგიხადოთ, იმიტომ რომ არ ვარ საქართველოში და დროის საფრთხეში განსხვავება და ცოტა ესეთი სუსტი Wi-Fi maps და შეიძლება რაღაც მომენტში გაიჭედოს ან გამეთიშოს, ასე რომ თუ მსგავსი რაღაც ტექნიკური პრობლემა შეექმნა, ბოდიშს მიხდით ყოველ შემთხვევაშიც. კარგი, ანუ ძალიან მიხარია რომ აქ საშუალება ამ თემაზე ვისაუბრო თქვენთან. პრინციპში რა თქმა უნდა, პატარა მიმოხილვასაც გავაკეთებ, რა მდგომარეობა გვაქვს ხსენების დოკუმენტური წყაროების ხელმისაწვდომობის კუთხით, რატო ვართ იქ, სადაც ვართ, გარკვეული შესავალი ფონური ინფორმაციისათვის ეს აუცილებელია და მე როცადოთ, რომ რაც კი არის ხელმისაწვდომი და რა თემებზე და რა პერიოდზე, აი იმის მცირე მიმოხილვაც გავაკეთოთ და შევხედოთ და ეს ასე ვთქვათ, ლინკები შეგვიძლია დავიმახსოვროთ, რომ მე ყოველთვის კონდეს ჩვენ მუშაობის დროს თვალწინ, როგორც გარკვეულწილად რესურსი, რომლის გამოყენებას ვეცდებით, როგორც პედაგოგები, ისევე მოსწავლეები, რომლებისთვისაც შეიძლება ესეთვის ბაზა, ესეთვის მასალა საინტერესო იყოს. პირველ რიგში, როდესაც საუბრობთ, რომ ჩვენ უნდა მოვნიშნოთ რაღაცა ხელმისაწვდომი ბაზები და წყაროები და რესურსები, გულისხმობთ, რომ სასურველია დავაკავშიროთ ის ჩვენს აი მიმდინარე კონკურსთან, ხო? ანუ აქცენტი არის საბჭოთის დასასრულზე, 80-იანი წლები, გარდამავალი ფაზა 90-იანი წლები, ეს არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პერიოდი. ხშირად ვიმეორებთ ხოლმე, რომ ახლა მრგვალი თარიღია საბჭოთის დაშლის ოფიციალური თარიღის, ხო? დეკემბერი 91 წელი, დეკემბერი 2001 წელი, ბევრგან სხვა ქვეყნებში ამ ასე ვთქვათ თარიღს და ამ რგვალ თარიღს საკმაოდ აქტიურად აღნიშნავენ, აქცევენ ყურადღებას, გარკვეული კონფერენციების სტარდება, ღონისძიებებიც და ეს თემა როგორც ესეთი და სამცხორო ჩვენთან, ჩვენს კომპანიის საზოგადოებაში მიმდინარე რთული პროცესების გამო და საერთოდ სადაც ვართ საბჭოთის დაშლიდან უყურებული, ეს არ არის საჯარო დისკუსიის ნაწილი და ძალიან სამცხოროა და ამის ფონზე, რა თქმა უნდა, გამდინარე იქედან, როგორ ხედავთ ჩვენ უახლოეს წარსულს და ამდენად უთმობს სახელმწიფო ყურადღებას და საზოგადოებისთვის წარსულის, უახლესი წარსულის კვლევა და ანალიზი რამდენად პრიორიტეტულია, ამას თავისთავად შევხედავთ და დავწუნდებით, რომ ეს აირეკლება და ეს გავლენას ახდენს თემაზე, რომ სად რა შეგვიძლია ესე ძალიან მარტივად ხელმისაწვდომად ქონდეს მოვიძიოთ წყაროები, დოკუმენტური მასალები ამ პერიოდის ამსახველი, რაც არის პრინციპში შეიძლება ითქვას წინასწარვე ძალიან შეზღუდული და ძალიან მწირი, რაც პანდემია სანამ დაიწყებოდა თავისთავად ეს პრობლემა იყო და მუდმივად იყო ჩვენს დღის წესრიგში, რომ ვისაც უნდა იკვლიოს ჩვენ უახლოეს წარსული, მას სერიოზულად ეს პრობლემა წინაღობებოდა. თუმცა რაც პანდემია დაიწყო, ეს მეორე უფრო საერთო პრობლემა გახდა, რატომ ანუ ისედაც ფიზიკური კვლევისა და ფიზიკური წვდომის საშუალებები შეიზღუდა და ფაქტობრივად მთელი აუდიტორია, ვისაც თეორიულად შეიძლება დასჭირდეს უახლოეს
სიცოცხლის წარსული სამსახველი დოკუმენტურ მასალების გამოყენება აღმოჩნდა ერთსა და იმავე მოცემულობაში, რომ ფიზიკურად ძრომა ისედაც ყველა შეზღუდა და დავრჩით მხოლოდ რაღაცა თეორიულად ციფრული სერვისების ამარი, რომელიც ფაქტობრივად არ არის ისეთი და არ არის საკმარისი და არ არის რეალური, რომ აი დღეს მაგალითად, აი როგორც აქ მონაწილე პედაგოგების მნიშვნელოვანი ნაწილი სხვადასხვა მხარედან არის ხო საქართველოს წარმოდგენილი და ფიზიკურად არც მასწავლებელს, არც მოსწავლეს არ შეუძლია ყოველდღე ადგეს და ჩამოვიდეს ცენტრალურ არქივებში და დიდი დრო და ენერგია დახარჯოს ამ წყაროების მოძიების და სარგებლობის კუთხით. ფაქტობრივად დიდად ამისი ალტერნატივა არ არსებობს. ფიზიკური ვთქვათ, ფიზიკურად ხელმიუწვდომელი ამ მსგავსი ბაზები, ანუ რა არის ამის მიზეზი არის ორი, შეგვიძლია ვთქვათ. ერთი, რომ პირველ რიგში სახელმწიფო ამას არ ხედავს როგორც პრიორიტეტს, რომ კვლევა მეცნიერება, ისტორიის, უახლეს ისტორიის კვლევა, ეს არის ძალიან აქტუალური გამოწვევა, გამომდინარე იქედან, რომ განსხვავებით სხვა დარგებისა, ხო, მეცნიერების და მათ შორის ჰუმანიტარული მეცნიერების, ეს არის გარკვეულწილად პოლიტიკური საკითხი, ანუ უახლეს წარსულის კვლევა, ეს არის ფაქტობრივად პოლიტიკური განათლების პროცესის ნაწილი, თუ კი ამ თემებს, თუ კი ამ პროცესებს ჩვენ არ ვიკვლევთ, არ ვაანალიზებთ, არ გამოგვაქვს დასკვნები და გარკვეულწილად გაკვეთილებად არ ხედავთ ჩვენ განვლილ ბოლო ორი საუკუნის პროცესებს, ნიშნავს, რომ ვართ სრულიად დეზორიენტირებული როგორც საზოგადოება, როგორც მოქალაქეები, არ შეგვიძლია აღვიქვა ჩვენი თავის სადვართ, ანუ რა გაიარა ჩვენმა საზოგადოებამ, რა გამოწვევები გვაქვს და როგორ უნდა რეაგირებდეთ ამ გამოწვევებზე, ანუ ამის გაგება და ანალიზი ამ წარსულის კრიტიკული ცოდნის გარეშე არის შეუძლებელი. და როდესაც ვამბობთ, რომ აქ ამას სახელმწიფო არ ხედავს პრიორიტეტად, იგულისხმება, რომ პირველ რიგში რომ არანაირი დიდი რესურსები არ გამოიყოფა და არ ბანდდება ინსტიტუციებში, უნივერსიტეტებს არ აქვთ ამ მიმართულებით კვლევითი, ასე ვთქვათ, ცენტრები იქნება, ეს კათედრა იქნება, ეს პროგრამები, იშვიათი გამონაკლისები არსებობს მარტო, აი მაგალითად ახლა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს თუ აქვს უახლეს ისტორიის კვლევის სამაგისტრო დონეზე პროგრამა, სულ ახალი არის და ჯერჯერობით პირველ ნაბიჯებს დგამს, ანუ ამ კუთხით სერიოზული გამოწვევა და ჩავარდნა არის. და მეორე, რომ რესურსების დაბანდება, როდესაც არ არის და ეს პოლიტიკის ნაწილად არ არის სახელმწიფო სფეროში, ასევე ის თემა, რაზეც დღეს საუბრობთ, რომ კვლევისთვის გარემო მაინც იყოს ნორმალური, ღია და ესე ვთქვათ, მეგობრული კვლევისთვის, ესეც კი არ არის, ის როდესაც ძირითადი არქივები, სადაც ჩვენი უახლესი ისტორიის ამსახველი დოკუმენტური წყაროები არის დაცული, არიან ძალიან ჩაკეტილები, შეიძლება ასე ითქვას, ოფიციალურად ქაღალდზე ყველაფერი ღია, ყველაფერი ხელმისაწვდომია, თითქოს საქართველოს ერთ-ერთი მოწინავე არის არქივების გახსნების კუთხით, მაგრამ პრაქტიკაში ყოველთვის ჩვენ გვაქვს პრობლემა ფიზიკურად მუშაობის დროს, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო კომპლექსურია ეს. და მითუმეტეს, როდესაც საუბრობთ, რომ სამწუხაროდ მითუმეტეს ჩვენ ქვეყანა ჩარჩა პანდემიის რეალობაში და ფიზიკური კონტაქტების და ფიზიკური ვიზიტების შეზღუდვის რეალობაში, ციფრული სერვისები არის უკიდურესად წირი და ეს ფაქტობრივად გარკვეულწილად არის ესეთი ბარიერი, როდესაც საუბრობთ, რომ აი ესეთ ციფრულ დიგიტალურ ფორმატში და პანდემიის გათვალისწინებით ჩვენ უნდა გქონდეს რაღაც საშუალება, რომ ვიმუშაოთ დისტანციიდან, მოუძებნოთ, გავეცნოთ და ვისარგებლოთ წარმოებით. ეს არის ძალიან რთული და პრობლემური და შესაბამისად ახლა დღევანდელი ჩვენი ტრენინგი მიმოხილვა
ამ კუთხით არსებული რესურსების არის უფრო აქცენტირებული იმაზე, რომ აი ალტერნატივა რა შეიძლება იყოს, როდესაც ძირითადი წყაროები არის ფაქტობრივად ციფრულად ხელმიუწვდომელი და ფიზიკური წონის კუთხითაც ადგილზეც ხშირად სერიოზულ პრობლემებს გვიქმნიან, რითი შეიძლება ეს დააკომპენსიროთ, რითი რა ასე ვთქვათ ელემენტები, რა ნაწილი, რა სეგმენტი მოვიხელთოთ ამ ეპოქის ამსახველი წყაროების და რა შეიძლება მარტივად და კომფორტულად მოვიძიოთ და გავეცნოთ და ვისარგებლოთ. რა თქმა უნდა, იდეალისტური მიდგომა აქვე რომ მუშაობს, რაც უნდა იყოს და რაც სასურველია რომ გქონდეს, ფაქტია რომ არ გვაქვს და შევხედავთ ამ მდგომარეობა ამ კუთხით კონკრეტული მაგალითების ნახვით, თუმცა არის შემდეგ, რა თქმა უნდა, ღია ესეთ სამუშაო სადისკუსიო ფორმატისთვის ჩვენთვის, რომ აი რაც კი შესაძლებელია, არა მთავარი, არა ასე ვთქვათ საკვანძო ტიპის არქივების და წყაროების ცდომის კუთხით, ანუ ის რას გვაძლევს და როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ და მაქსიმალურად იქიდან გამოვწუროთ ჩვენთვის საინტერესო მასალები. პირველ რიგში, რომ ახლა მარტოც არის რეალური და თეორიული საუბარი არ გამოგვივიდეს, ვეცდები რომ საილუსტრაციოდ შევხედოთ რას გულისხმობ, როცა საუბრობ, რომ ძირითადი რესურსები არის ფაქტობრივად ხელმიუწვდომელი. რა თქმა უნდა, როდესაც მე-19 საუკუნის ისტორიაზე და ჩვენს ქვეყანაში თუ რეგიონში მიმდინარე პროცესებზე საუბრობთ, ხო, მისი ამსახველი დოკუმენტური წყაროები არის ძირითადად ორ მთავარ არქივო ინსტიტუციაში ფიზიკურად დაგროვილი და შენახული, რა თქმა უნდა, ყველაფერი არა მიზეზთა გამო, მაგრამ ძირითადი ნაწილი. ეს არის საქართველოს ეროვნული არქივის ქსელი, ცენტრალური, რეგიონული და საქალაქო არქივების ქსელი. ეს არის თავისი მასშტაბით და ფონდების, ასე ვთქვათ, მოცულობით და დოკუმენტების რაოდენობით შეგვიძლია ვთქვათ ნომერ პირველი საარქივო ინსტიტუცია საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, თავისი მასშტაბიდან გამომდინარე კავკასიისთვის, ამიერკავკასიისთვისაც ის არის ნომერ პირველი არქივი, რამდენადაც მოიცავს მე-19 საუკუნის დროს რუსეთის იმპერიის მართველი ორგანოების კავკასიაში ადმინისტრაციის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მთელ დოკუმენტურ ირაკლი, მე მგონი დაგვეკარგა ხმა სიგნალი უბრალოდ ვიდეობას, რომელიც ეხება არ მხოლოდ საქართველოს ისტორიას, იკარგება ჩემი ხმა. ეხა დაბრუნდა კიდე. ხო, ანუ ისე გამეორებ, რომ ეს არის არამხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ამიერკავკასიისა და კავკასიის ისტორიისთვის უკიდურესად მნიშვნელოვანი ნომერ პირველი ინსტიტუცია, რამდენადაც აქ არსებული ფონდები ფარავს მე-19 საუკუნის ისტორიასაც, რუსეთის იმპერია, მისი ადმინისტრაცია კავკასიაში. ეს არის არამხოლოდ სამხრეთ კავკასია, არამედ ჩრდილოეთ კავკასია და გასაგები არის, რომ წესით ეს ინსტიტუტი უნდა იყოს ყველაზე ასეთი აქტიური და ყველაზე ასეთი შეიძლება ითქვას ღია და წდომაზე ორიენტირებული აქტორი, თუმცა სამწუხაროდ ეს ესე არ არის, მხოლოდ ძალიან მცირე სეგმენტთან მუშაობის საშუალებას გვაძლევს ის ონლაინ და დისტანციურად. თვითონ საიტიც არის საკმაოდ რთული პირველ შეხვედრა ასე, როდესაც აქ სჭარბობს უფრო ასეთი ზოგადი ადმინისტრაციული და ასე ვთქვათ მუშაობაზე, ანუ როგორც ინსტიტუციის, რომელიც არის იუსტიციის სამინისტროს სისტემის ნაწილი, ანუ აი ამის ამსახველი გარკვეული ცნობები და არა ის, რაც არის ირთვი, ხო, ამის, ანუ არქივი, რას წარმოადგენს, რა სტრუქტურა აქვს, ფონდები,
როგორ არის ციფრული ინსტრუმენტები, როგორ არის ის არ ამოდის პირველ რიგში, არ ხდება და თუ ესე უკვე გამოსწილ ადამიანმა კარგად მარტივად არ აღიხსნა, ძალიან უჭირს პირველ ჯერზე ვიზიტორს გაერკვეს აქ და აი მაგალითად ეხა პირველ ჯერზე, როდესაც შეგვიძლია შევხედოთ ელექტრონულ რესურსებს, რას გვთავაზობს, ეს არის საკმაოდ სპეციფიკური და საკმაოდ წირი და შეზღუდული და ეხა ცირე მიმოხილვის ფონზე შეგვიძლია შევაფასოთ, რამდენად რელევანტური არის აი ეს ასე ვთქვათ რესურსი ჩვენი ამ კონკურსის და ზოგადად ამ ტიპის საქმიანობის პროფილისათვის, ხო? ანუ ჩვენი თემა არის ახლა ძალიან ახლო პერიოდი, საბჭოების დასასრული და ახალ ფორმაციაში გადასვლა და მოკვლევების აღდგენა და შეგვიძლია შევხედოთ და დავაკავშიროთ, რომ რამდენად ამ თემის ამსახველი რაიმე ტიპის რესურსი შეიძლება მოიძებნებოდეს აქ ფიზიკურ ციფრული დისტანციური ცდომის თვალსაზრისით. ანუ რას ხედავთ აქ, ხა რა თქმა უნდა არსებობს საერთოდ ამ არქივის ფონდების კატალოგი, ანუ რა ტიპის ფონდები არის დაცული ისავის მცირე ინფორმაციით, ამას მიბრუნდებით უბრალოდ ეს არის როგორც თავარი, ესე ვთქვათ საორიენტაციო ინსტრუმენტი, რომ გავერკვეთ რასთან გვაქვს საქმე, რა ტიპის ფონდებთან და მასალებთან. სხვა დანარჩენი არის ფაქტობრივად ძალიან სპეციფიკური, ასე ვთქვათ, გარკვეული ფრაგმენტები საერთოდ ამ სისტემაში არსებული წყაროების და რესურსების. ზოგიერთი გარკვეულწილად ფუნქციურია, ზოგიერთი ნახევრად ფუნქციური, ზოგიერთი საერთოდ უფუნქციურია. მაგალითად, ფოტო კატალოგი, რომელიც წესით უნდა გააზრდეს საშუალებას პრინციპში ყველაზე დიდი ვიზუალური ანუ ფოტო დოკუმენტაციის რაოდენობის კუთხით არქივის მასალების შესახებ. აი ხედავთ, რომ 274,685 ერთეული გვაქვს ამ შემთხვევაში მეორე არქივის კინოფოტოფონო არქივის ფოტოფონდის სტატისტიკად და აი წესით აი ეს ციფრული საძიებო ინსტრუმენტი უნდა გააზრდეს საშუალებას, რომ ნახოთ, გავეცნოთ, მოვიძიოთ რა ჩვენთვის საინტერესო, რა ტიპის ვიზუალური მასალები შეიძლება იყოს აქ დაცული, თუმცა ეს სისტემა არის ფაქტობრივად ძალიან ნახევრად ფუნქციური, დიდი ხნის წინ არის ეს გაკეთებული, მას შემდეგ არ შეცვლილია და ფაქტობრივად ვერ ვახერხებთ ამითი რეალურად ჩვენთვის საინტერესო მასალის ამოღებას. ძალიან შეზღუდული საძიებო ინსტრუმენტია, მხოლოდ რამდენიმე საკვანძო ელემენტის საშუალებით გვაქვს შემოთავაზებული ძიება, რომ ფოტოს ავტორი და რა თქმა უნდა ფოტოს ავტორით ვერ შევრაფეს, ვერ მოვიძიებთ, იმიტომ რომ ფონდის სპეციფიკიდან გამომდინარე ხშირად ეს არის არა ავტორი, ან უავტორო ფოტოები და კოლექციები და ნამუშევრები, ნუ თარიღიც მხოლოდ კონკრეტული წლის ჩაწერის საშუალებას გვაძლევს და პერიოდის მითითება ძნელია და წარმოუდგენელი. დარგიც ეს არის ძალიან პირობითი, არ ვიცით რა სისტემით არის თვითონ არქივის მიერ დამუშავებული და მნიშვნელია თუ არა თითოეული კონკრეტული ფოტო, რომელიც გადაღებულია ამ კატალოგში, რა თემატიკას და რა დარგს უკავშირდება. ერთადერთი ესეთი მარტივი და ფუნქციური არის გადაღების ადგილის მიხედვით და ფოტოზე ასახული სავარაუდოდ პირის მიხედვით, რომ ცადოთ მოძებნა. აი მაგალითისთვის შეგვიძლია ექსპერიმენტი ჩავატაროთ, ნებისმიერ თქვენგან დამსწრეს ადგილის ან ფოტოზე ასახული პირის შემოთავაზება მინდა ვთხოვო, რომ აი გავტესტოთ როგორ მუშაობს და რამდენად შეიძლება გამოსადეგი ასე ვთქვათ რესურსი იყოს ეს, შევხედოთ და შევაფასოთ, ვისაც ექნება სურვილი, რომ აი რამელიმე ასე ვთქვათ გეოგრაფიული პუნქტის ან ადამიანის მოძებნა ცადოთ ამ ვთქვათ სისტემით. ოდის ირაკლი, გეთანხმები, მე ამ არქივში მიმუშავია და ეს ფოტოკატალოგში თუ არ მიხვედი შენი ფეხი, თუ არ გამოწიე უჯრები, სადაც ბარათებია ჩალაგებული, ხო?
კატალოგის და ასე არ ჩხრიკე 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 როგორც მე-19 საუკუნეში იყო. ვერიპოვი რა საშნელება და ხამე ჩანერები ბოდიში გაგაცხადე მაგრამ ასეა და ნუ ციფრულიდან კიდე აი ესე ბრმათ უნდა ეძებო როგორც იქ უნდა ეძებო ბრმათ ასე კეფო ისე არის ახაც რა ხო რა თქმა უნდა ეს ძველი ფიზიკური საბარათო კატალოგი რომელიც ადგილზე არსებობს ანუ ისიც ძალიან პრობლემური და არა სრულყოფილია მართლა მე-20 საუკუნის დასაწყისის ტექნოლოგიაც შეიძლება შევაფასოთ და ძალიან ართულებს ძიებას მაგრამ ანუ რაღაცა ესეთ მინიმალური ინსტრუმენტი აქ ამ საბარათო კატალოგის ციფრული ვერსიიდან გამომდინარე გვაქვს უბრალოდ არ ვიცი აი რა ვიცი, ცადოთ ხო, რომელიმე კონკრეტული ქალაქი ამდან არ არის შემოთავაზებული. აი ქუთაისის მიხედვით მოძებნოთ, თუ გვაქვს რაიმე. და დასაგები არის, რომ მოსალაპარაკოთ, რომ ნახევრად ფუნქციური არის, ძალიან ესე თავისებურად გამოაქვს შედეგი, აი მაგალითად შეგვიძლია გავხსნათ. თუმცა აი ამის იქეთ უკვე ამ მასალის სარგებლობა არის ფაქტობრივად შეუძლებელი. ანუ ეს გამოსახულებაც არის ძალიან, ესე ვთქვათ, საკმაოდ დარეხარისხის და ხოლოთ ამ ხოლოთ უბრალოდ აქედან გამომდინარე უკვე ვიცით, რომ აი ესეთი რესურსი არსებობს. და დანარჩენი უკვე არის დამოკიდებული იმაზე, რომ უკვე დამატებით, უკვე ფიზიკურად ნახოთ და შეგვეთოთ და გამოიყენოთ, იმიტომ რომ აი ეს უკვე გარდა იმისა, რომ რაღაც დონეზე ხედავთ, რომ ასეთი დოკუმენტი ამ არქივში არსებობს, ამ ხარისხით და ასეთი, თქვათ, დანელი ნიშნებით, ფაქტობრივად მისი გამოყენება ძალიან ესეთი რთული და შეუძლებელი არის. ოდიში რაღაცა, ესე იგი, როცა თუ მიაგენი სასურველ ფოტოს, აი ასე შემთხვევით უნდა თავიდან დაწერო განცხადება, შეუკვეთო რომ დაასკანირო ნეგატივიდან, თანდა მიუთითო რეზოლუცია 300-ით, 600-ით, გააჩნია რისთვის კიდე თუ ვებისთვის კიდე დაბალი უნდა თუ პოლიგრაფიისთვის კიდე მაღალი კიდე მე ეწება ლაპარაკი ფასზე საავტორო უფლებაზე და ასე შემდეგ. ეხლა რა ვიცი, აი ეს ახლა მასშტაბლებლებმა ეს როგორ უნდა გამოიყენო, მე ვერ წარმომიდგენია. კი, ხო, ანუ ამას ამას ვაჩვენებთ, ანუ იმის საილუსტრაციოდ, რომ რა ასე ვთქვათ, რესურსები რამდენად ასე ვთქვათ მუშაობს ეს და ასე ვთქვათ შეგვიძლია თუ არა ელემენტარულ დონეზე მაინც ეს გამოვიყენოთ. ანუ ხედავთ, რომ ვიზუალური მასალების კუთხით არის ეს პრობლემური. არის ასე ვთქვათ მხოლოდ ისეთი სპეციფიკური გარკვეული ცალკე ფონდი, მაგალითად ხელმისაწვდომი, როგორიც არის თბილისის გუბერნიის ჟანდართთა სამმართველოს კარტოთეკა, რომელიც ჩვენი თემისთვის არის ძალიან ასე ვთქვათ შეუსაბამო, ხო, რამდენადაც ეს რუსეთის იმპერიის პერიოდი არის, მისი პოლიციისა და უშიშროების ორგანოების მიერ დაპატიმრებული ადამიანების ბარათების, ანუ ფინაობის ამსახველის არეგისტრაციო ბარათების ასე ვთქვათ ბაზა თავისთავად კი თემა არის, თქვათ, 19-20 საუკუნის დასაწყისის პერიოდი, პოლიტიკური ბრძოლა და დევნა, რა თქმა უნდა, ეს მასალა მნიშვნელოვანი და საინტერესოა, მაგრამ ამ შემთხვევაში ფერს არ გვაძლევს, უბრალოდ ნიმუშად შეგვიძლია ნახოთ, რომ მხოლოდ ერთი კონკრეტული სპეციფიკური ფონდი არის ესე გამოტანილი. ანალოგიური არის მაგალითად, როცა ერთადერთი რაღაცა ციფრული და ფართო და თავისუფალი ცდომის მაგალითზე თუ შეგვიძლია ვისაუბროთ ამ სისტემაში, ეს არის რამდენიმე
ფონდი, რომელიც პირველი რესპუბლიკის, საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ისტორიას ასახავს, რომელიც არის მთლიანად დიგიტალიზებული და ფაქტობრივად მთლიანად არის გამოტანილი და ესეთი წვდომა არსებობს დისტანციიდან. ისეთი ფონდების, როგორც არის საგარეო საქმეთა სამინისტროს ფონდი, ეროვნული საბჭოს ფონდი, დამფუძნებელი კრების საარჩევნო კომისიის ფონდი, თვითმმართველობასთან დაკავშირებული მასალები და რამდენიმე პირადი ფონდი, ნოერამიშვილის, ჟორდანიას, კარლო ჩხეიძეს, ევგენი გეგეჭკორის. თუმცა კიდევ ერთხელ ეს ძალიან კონკრეტულ და სპეციფიკურ პერიოდს უკავშირდება, ეს არის 18-21 წლები. Ну, ახლა საგარეო საქმეთა სამინისტროს ფონდი გარკვეული გამონაკლისია, იმიტომ რომ აქ დაცული მასალები ასახავს 21 წლის შემდგომ ემიგრაციაში მთავრობის და მისი წარმომადგენლების მუშაობის მასალებს, ლამის აგერ 60-იან წლებამდეც კი. თუმცა ანუ ჩვენს თემას პრინციპში პირდაპირ ძალიან ნაკლებად ეხმიანება და ესეც არის უბრალოდ ნიმუში, რომ ნახოთ, რომ რას გვთავაზობს სისტემა და რა სახით, როგორც ხელმისაწვდომასალებს, ხო, ძალიან მცირე სეგმენტს, ძალიან სიმბოლური მასშტაბით და ხარისხით დიგიტალიზაციის და ფორმაც კი, როგორიცაც ეს არის წარმოდგენილი, ხო, როცა შეგვიძლია ეს დოკუმენტები გავხსნათ და ნახოთ, არის ძალიან მოუხერხებელი. ანუ ჩვენ არ შეგვიძლია აქ ჩვენთვის საინტერესო წყარო დოკუმენტი, რომელიც შეიძლება იყოს 1 ან 5 ან 10 ან 30 ან 100 გვერდი, როგორც ერთი ერთეული გამოწეროთ და შევინახოთ. ეს არის ესე ფურცელ-ფურცელ გამოტანილი და ჩვენ ახლა მაგალითად თუ ეს საქმე მთლიანად გჭირდება, უნდა ავდგეთ და თითოეული გვერდი გამოწეროთ, მერე შევაერთოთ და ესე შევინახოთ. ანუ გასაგები არის, რომ რამდენად ესე ვთქვათ ხერხებელად არის ეს ყველაფერი წარმოადგენთ. პრინციპში აი აქ არის ძირითადად, რასაც ხედავთ, ძალიან ასეთი ფრაგმენტული, თემატურად შერჩეული და ძალიან მცირე ნაწილი ამ საარქივო ფონდების და მასალების. ერთადერთი გამონაკლისი, რომელიც შეიძლება ამ სისტემიდან, სადაც ვამბობთ, რომ რეალურად ჩვენთვის საინტერესო წყაროების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი აქ არის ფიზიკურად დაცული და შენახული დისტანციურად ცდომის და გამოყენების საშუალებას ფაქტობრივად არ გვაძლევს. ერთადერთი გამონაკლისი არის ეს ასევე თემატურად დავიწროებული ბაზა, რომელიც აფხაზეთს ეხება ძველი დროიდან მე-20 საუკუნის ჩათვლით, სადაც თემატურად არის არჩეული სხვადასხვა ტიპის მასალები, რომელიც აფხაზეთის ისტორიას აჩვენებს მთელი ამ საუკუნეების მანძილზე. რა თქმა უნდა, არა ყველაფერს, იმიტომ რომ ეს არის ასე ვთქვათ პროექტი, რომელიც დაიწყო და ჯგუფი, რომელიც მუშაობდა ამ სხვადასხვა ჩამოთვლილი არქივებიდან და ასე ვთქვათ ინსტიტუტებიდან არჩევდა, იღებდა ასლებს დოკუმენტების და ათავსებდა აქ და შესაბამისად საკმაოდ საინტერესო კოლექცია დაგროვდა, რაც აფხაზეთის თემატიკას ასახავს. თუმცა რა თქმა უნდა, ეს არ არის სრული და სრულყოფილი სამუშაო პროცესია, მაგრამ განსხვავებით თქვათ წინა მაგალითებისა, გამომდინარე იქიდან, რომ სისტემა არის უკეთესი და საძიებო ინსტრუმენტები შედარებით უკეთესი არის, აქ გაცილებით მეტი რაღაც საინტერესო ხელშესაჭიდი მასალა შეიძლება მოიძებნოს ჩვენ თემატიკასთან დაკავშირებით. რამდენადაც 80-იანი წლები, 80-იანი წლების ბოლო, საბჭოეთის დაშლა, კრიზისი არის დრო, როდესაც ასევე აქტუალიზდება აფხაზეთის საკითხი, კონფლიქტი ეს ძინა პირობები და გარკვეული დოკუმენტური წყაროები შეიძლება აქაც ამოვიღოთ, მოვიძიოთ, რაც ამ კონკრეტულ თემას და მიმართულებას რაღაცნაირად გვაჩვენებს და შეიძლება ეს იყოს ასეთი საინტერესო მათალია ასევე თემატურად
საკმაოდ ვიწრო, მაგრამ ჩვენს მიმდინარე ასე ვთქვათ კონკურსთან დაკავშირებული გარკვეული წყარო და რესურსი. ანუ ხედავთ, რომ პრინციპში იშვიათი გამონაკლისი გვაქვს ამ სისტემიდან არსებული დოკუმენტების და მასალების რაზეც ესე დისტანციურად და შედარებით ფართო ცნობა შეიძლება იყოს. სხვა დანარჩენი არის უბრალოდ როგორც ინსტრუმენტი, რომ გავიგოთ რა არის აქ ამ არქივში ფონდების დონეზე და ჩვენთვის საინტერესო წყაროების დონეზე, როგორც გაერთიანებული კატალოგი აქ შეგვიძლია მოძებნოთ. რა თქმა უნდა, პრინციპში გაფართოებული ძიებაც არის შემოთავაზებული, მაგრამ ნაკლებად ფუნქციური არის და ისევ საარქივო ფონდის დასახელების საკვანძო სიტყვით თუ შეგვიძლია თქვათ რაიმეს მოძებნა, მაგალითად სამინისტროების ასე თქვათ საარქივო ფონდები, როცადოთ რომ სამინისტროთი მოძებნოთ, რასთან გვაქვს საქმე, რამდენი და რა პერიოდის რამდენი სამინისტროს მასალა შეიძლება იყოს ამ სისტემაში, ანუ ცენტრის და რეგიონული და საქალაქო არქივების დონეზე. ხედავთ, რომ აი საკმაოდ დიდი ლისტი გამოდის, თუმცა ეს არ საფერში არ გვეხმარება რამდენადაც მხოლოდ აი ინფორმაციას კვეთს, რომ ესეთ ფონდი არსებობს და მაქსიმუმ ამ ფონდის კატალოგი შეიძლება იყოს დასკანერებული, რომელიც ასევე კიდე ცალკე უნდა მოიძიოთ. ანუ პრინციპში ეს რესურსი არის ესეთი საკმაოდ შეზღუდული და ნაკლებად ფუნქციური. ანუ რეალურად დაუბრუნდეთ ისევ საერთო მიმოხილვას ინსტიტუცია, რომელიც უნდა იყოს წესით ნომერ პირველი ასე ვთქვათ რესურსი ყველასთვის, ვისაც რაღაცნაირად აინტერესებს და ჭირდება მე-19 საუკუნესთან დაკავშირებული დოკუმენტური წყაროების და მასალების მოძიება, არის ძალიან შეიძლება ითქვას არა user friendly, ანუ არა მომხმარებელის და მის ინტერესებს ორიენტირებული, ასევე ციფრულ განზომილებაში ხო ძალიან შეზღუდული რაოდენობის და მასშტაბის ფრაგმენტებს გვთავაზობს ის ხელმისაწვდომად და არის აქედან გამომდინარე ძალიან პრობლემა. მეორე ასე ვთქვათ გიგანტი ვეშაპი შეგვიძლია ვთქვათ უახლესი ისტორიის საქართველოს და რეგიონის კუთხით, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივი, რომელიც არის შედარებით ახალი წარმონაქმნი და მოიცავს ორ ასე ვთქვათ განყოფილებას. პირველი ეს არის ყოფილი საბჭოთა საქართველოს სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის, ანუ კგბ-ს არქივი, ის რაც დარჩა ოფიციალური ვერსიით 91-12 წლების სამხედრო გადატრიალების გამო ასე ვთქვათ განადგურებას რაც გადაურჩა, ანუ აი ეს მასალები და ნომერი მეორე განყოფილება, ეს არის უზარმაზარი არქივი კომუნისტური პარტიის, ხო, ეგრეთ წოდებული იმეილის არქივი, ანუ რომელიც საერთიანებს ამ ინსტიტუტის, მარქსისტ-ლენინიზმის საკავშირო ინსტიტუტის თბილისის ფილიალის საარქივო ფონდებს და ასევე ძირითადი ბირთვი ამ ინსტიტუციის არის პარტიული ორგანოების არქივი, ანუ ასე ვთქვათ პირველადი პარტიული ორგანიზაციების საარქივო მასალებიდან დაწყებული და ვისაც ასე ვთქვათ თაობის და ასაკიდან გამომდინარე ქონდათ შეხება ან გახსოვთ, ხო, ეს სისტემა როგორ იყო მოწყობილი, ეს არის ძალიან დიდი პირამიდა, ასე ვთქვათ
თქვათ ძალაუფლების ვერტიკალი პარტია მართავს რეალურად სახელმწიფოს პარტიული ორგანიზაციები პარტიული სტრუქტურები არის სადაც ძალაუფლება არის თავმოყრილი და გადაწყვეტილება მიიღება და გადაწყვეტილების აღსრულება ხდება და ის ასევე არის პარალელურად თითქმის იმავე მასშტაბით გაჯერებული აქვს ოფიციალურად არსებული სახელმწიფო ინსტიტუტები ანუ ეს არის მთავარი წყარო და მთავარი რესურსი რომ გავიგოთ საბჭოთა საქართველოს და საბჭოთა სისტემა რას წარმოადგენდა და აი პირველი ანუ ყველაზე დაბალი საბაზისო დონის სტრუქტურებიდან დაწყებული პირველად პარტ ორგანიზაციების მასალებიდან დაწყებული წვერო რაც არის ამ ძალაუფლების რესპუბლიკის დონეზე პარტიის ცენტრალური კომიტეტის და ცენტრალური ორგანოების არქივების ჩათვლით, ანუ აქ არის თავმოყრილი. უბრალოდ მე ახლა რადგან ასე ვთქვათ, საქართველოში არ ვარ, რატომღაც არ მიშვებს ამ საიტზე მისამართი, მისი არის. აბა, როგორ შეგიშვებს ახლა ის თქვენ? არა, აქ რაღაცა ასე ვთქვათ, IP მისამართის პრობლემა არის. ამ ახლა მაქსიმალურად მას ვეცდები რომ რაღაცნაირად გავხსნა. ახსოვს ირაკლი ეს ამბავი, პარტია იმდენად მაღალ დონეზე იყო და ყველაფერს მართავდა, რომ საერთოდ გვარიცხდებოდა ვინ იყო თქვა სახელმწიფოს მეთაური, პარლამენტის მეთანი, მაშინ უზენაესი უმაღლეს საბჭო ერქვა, იმის მეთაური, ვინ იყო ქალაქის მერი, იმიტომ რომ პარტიული კომიტეტის პირველი მდივანი იყო წინა პლანზე. ებატონ, ხო, ანუ აქაც ხა სანამ რაღაცნაირად ვეცდები, ხა ძალიან მოულოდნელი იყო, რომ ვერ შევძლებდი აქედან ამ საიტის გახსნას და დემონსტრირებას. ანუ პრობლემა არის ანალოგიური, რაც ასე ჩემო. რაც თქვით და გავიარეთ იგივე ეროვნული არქივის მაგალითზე, ანუ გარდა ფონდების ასე ვთქვათ კატალოგისა და ისიც ძირითადად მაინც უფრო პარტიის ფაქტობრივად ციფრული ცდომა არაფერზე არ არის. ასე რომ მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი წყარო და ასე ვთქვათ არქივი, რომელიც წესით ჩვენთვის, ჩვენი კვლევებისთვის, მუშაობისთვის, არამხოლოდ ასე ვთქვათ პროფესიული გამოწვევის, არამედ ასევე რა თქმა უნდა სასკოლო სწავლების პროცესისთვის, ხო, ყოველთვის გვჭირდება ძალიან ფართო სპექტრი მასალების და დოკუმენტაციის, წესით ის ასევე ნომერ ერთ-ერთ ტოპ ნიშნულობის წყარო უნდა იყოს, თუმცა რეალურად გარდა იმისა, რომ ადგილზე მიხვედრა და ფიზიკურად იმუშაო, ციფრულად, დისტანციურად არაფრის საშუალებას არ გვაძლევს. ანუ ესეთი საკმაოდ დეპრესიული სურათი გვაქვს ამ ორი მთავარი საარქივო ინსტიტუტის კუთხით და მით უმეტეს ჩვენს მიმდინარე კონკურსის აქცენტიდან გამომდინარე, რომ ძალიან ახლო აგერ 30 წლის წინანდელ პერიოდზე მით უმეტეს ძალიან რთული და შეზღუდული არის, რომ რაღაცა ხელშესახები და საინტერესო მოძებნოთ ამ კუთხით. ანუ ეს არის ესეთი დაუძლეველი წინაღობა და გადაულახავი დაბრკოლება, რომელიც გვაქვს. უბრალოდ მაინც ვისაუბრე ამაზე, რომ ვიცოდეთ, რომ თეორიულად და ფიზიკურად ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი წყაროების ბაზა, როგორც ეს არქივები არსებობს, მაგრამ არის რთული მასზე ცდომა, ხსენებული ადმინისტრაციული შეიძლება ითქვას პრობლემების გამო და საბოლოო ჯამში იმ პრობლემის გამო, რაც თქვით, რომ სახელმწიფოსთვის არ არის პრიორიტეტი, რომ ამ კუთხით ცოდნა, ცოდნის რესურსები იზრდებოდეს, ხო? ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მთელი ეს მასალები, რაც ამ ორ თავარ არქივში არის დაცული,
ეხება მე-19 საუკუნის ისტორიის პროცესებს და ამ პერიოდზე მუშაობა და ამ პერიოდზე კვლევა და აქ რაღაცის შექმნა ახალი ცოდნის არის რეალურად პოლიტიკური აქტი, ხო? ჩვენ პოლიტიკურ ისტორიას ვაჩვენებთ და ჩვენ კაფე ორიენტირს თავაზობთ მე თითოეულ მოქალაქეს, რომ ესმოდეს, რომ რა გამოვიარეთ, რა მოახდინა ჩვენზე ეს გავლენა, როგორც საზოგადოება და ასე ინდივიდუალურ დონეზე, რა პასუხისმგებლობები მოყვება აქედან გამომდინარე, რა გამოწვევები და როგორ უნდა გამოკლავდეთ ამ გამოწვევებს. ანუ რეალურად პოლიტიკურად განათლებული მოქალაქე შეუძლებელია წარმოვიდგინოთ, თუ აი ეს ფონი მას წინ არ აქვს და აქ გარკვეული ჩამოყალიბებული მკაფიო ხედვა არ გააჩნია საკუთარი წარსულის შესახებ. ეს არ გვაქვს და სამწუხაროდ აქედან საკმაოდ ბევრი მიმდინარე პრობლემა და გამოწვევა გამომდინარეობს. ეხლა შეგვიძლია რა თქმა უნდა გადავეწყოთ და ვიფიქროთ იმაზე, რა გვაქვს ამის ალტერნატივად და რისი გამოყენება მაქსიმალურად რითი სარგებლობა შეიძლება შეუძლოთ, ან შეიძლება ამაზე გადავეწყოთ და ამაზე გქონდეს აქცენტი. რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი რესურსი ფონზე იმ ორი არქივის, სადაც ვისაუბრებ და სხვების, არის მაინც ეროვნული ბიბლიოთეკა. თავისთავად ბიბლიოთეკა და საბიბლიოთეკო ფონდები სპეციფიკიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენ აი უახლეს წარსულზე და წყაროებზე და დოკუმენტურ მასალებზე საუბრობთ, არის ცოტა ერთშეხედვით არარელევანტური, რამდენადაც ეს არის საბიბლიოთეკო ფონდები, წიგნები, პრესა, ძირითადად ამ შემთხვევაში ჩვენ რასაც შევეხებით და ეს არ არის მიჩნეული როგორც ყველაზე ესეთი თავარი და პირველადი მნიშვნელობის წყაროდ, მაგრამ როდესაც იმ სეგმენტში გვაქვს ესეთი შეზღუდული და ფაქტობრივად ჩიხური მდგომარეობა, რომ რეალურად ფერაფერს დისტანციურად ვერ მოვიპოვებთ, თავისთავად ამ შემთხვევაში აქტუალობა იზრდება, რომ აი ეს მეორე ხაზი ალტერნატიული წყაროების, რომელიც უფრო ხელმისაწვდომია დიგიტალიზაციის მასშტაბიდან გამომდინარე და თვითონ ინსტიტუციის გახსნილობის პოლიტიკიდან გამომდინარე, რომ აი ამაზე გქონდეს სწორება და ეს მაინც გამოვიყენოთ მაქსიმალურად და ესეთი კი ბატონო, ზუსტად ამ ეს მომხილვას ვაპირებ ახლა, უბრალოდ არ ვიცი, კითხვით მინდა მარტო დამსწრე აუდიტორიას, რომ რამდენად ხშირად და როგორ და რა ნაწილს იყენებენ აი ეროვნული ბიბლიოთეკის მიერ შემოთავაზებული ციფრული რესურსების და როგორი მუშაობის გამოცდილება გვაქვს ამ კუთხით, რომ ამის ფონზე რაღაცა ახლა ის იმ ელემენტებზე არ ვისაუბრო, რაც შეიძლება ყველასთვის ნაცნობი და ყველასთვის ასეთი თქვათ პრაქტიკაში უკვე გამოყენებული იყოს. ანუ რა მასალებს ვიყენებთ ყველაზე ხშირად და რომელი ასე თქვათ ინსტრუმენტების გამოყენებით, თუ შეიძლება ვინმე მსურველს ამაზე ერთი ორი სიტყვით გითხრას, რომ ამის ფონზე მე ვეცდები, რომ აი მაგალითად ჩვენი გამოცდილებით და პერსპექტივით ამ ინსტრუმენტების მაქსიმალურად ეფექტიანად გამოყენება როგორ შეგვიძლია ვცადოთ, ანუ ის სურათი შემოგთავაზოთ. ირაკლი, გამარჯობათ, მოგესალმებით. ეხა გისმენდით და მე მგონია ჯობია, რომ ყველაფერი თავიდანვე აგვიხსნათ, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცას მეტნაკლები გვაქვს რაღაც დონეზე გამოცდილება, მაგრამ თუ თავიდანვე დავიწყებთ ყველაფრის ახსნას, კარგი იქნება საბაზისოდ. კი ბატონო, ანუ მაშინ მარტივად და პრაქტიკულად ვეცდები გაჩვენოთ, თქვათ აქ როგორ შეგვიძლია ვიყოთ მაქსიმალურად პროდუქტიულები წყაროების გამოვლენის და მისი სარგებლობის კუთხით. როგორ თქვი, ახლა ჩვენი თემისთვის ნიში სამი სეგმენტი აი მთელი სისტემის, რომელიც არის ლიტერატურა, ანუ წიგნები, სპეციალური გამოცემები, ხო, რომელიც აი წიგნად ფონს ავსებს, ანუ
ეს არის როგორც ესეთი ჩვენთვის საინტერესო წყარო, რომ ჩვენთვის დაკავშირებული, ჩვენთვის საინტერესო თემატიკასთან დაკავშირებული უკვე რა ლიტერატურა შეიძლება არსებობდეს და მათგან რა ნაწილი შეიძლება იყოს უკვე ციფრულად ხელმისაწვდომი. მეორე უფრო ესეთი შეიძლება ითქვას მონუმენტური თავისი მნიშვნელობიდან გამომდინარე, ეს არის პრესა და პრესა მაინც მიუხედავად იმისა, როგორც წერენ თქვით, რომ აი იქით უფრო საარქივო და პირველად მნიშვნელობის დოკუმენტური წყაროები არის უფრო საინტერესო და შეიძლება მრავლის მთმელი და ასე ვთქვათ მიმზიდველი, მაგრამ პრესაც არანაკლები ორიენტირი შეიძლება იყოს ჩვენი კვლევისთვის, სხვადასხვა პერიოდის, სხვადასხვა პროფილის გამოცემები, განსაკუთრებით ახლა როცა რა თქმა უნდა მე 20 საუკუნის ისტორიაზე საუბარი, მე-19-ის ბოლო მე-20-ის დასაწყისი პრესა არის ძალიან მნიშვნელოვანი აქტორი, მიუხედავად იმისა, რომ იმპერიის ცენზურის ქვეშ არ არსებობს, ის მაინც ახერხებს თავისი დანიშნულების შესრულებას და არის როგორც ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი საორიენტაციო და ხშირად უფრო საინტერესო და უფრო ბევრის მომცემი წყარო, ვიდრე ხსენებული ოფიციალური საარქივო მასალები, რომელიც სახელმწიფო ინსტიტუტების დოკუმენტურ მემკვიდრეობას წარმოადგენს და ეს ორი ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ავსებს, აბალანსებს და მოვლენის სპეციფიკიდან გამომდინარე ხშირად პრესა არის პირველ პლანზე, იმიტომ რომ საჯარო ღიად მიმდინარე პროცესზე შეიძლება ქონდეს საუბარი, სადაც ყველაფერი, ასე ვთქვათ, განიხილება და ყველაფერზე ინფორმირება ხდება ასევე პრესის საშუალებით. პირველი რესპუბლიკის პერიოდიც, რა თქმა უნდა, მიუხედავად უფრო ღია და ცენზურა ფაქტობრივად არ არსებობს და ამ შემთხვევაში რეალურად თელ სახელმწიფოში მიმდინარე პროცესებზე ორიენტირად, რა თქმა უნდა, პრესა არის ნომერ პირველი რესურსი და საბჭოთა პერიოდიც არის სპეციფიკური გამომდინარე იქედან, რომ მედია ამ შემთხვევაში არის ისევ და გაცილებით უფრო სრულფას სრულყოფილად კონტროლირებადი სახელმწიფოს პარტიის ამ შემთხვევაში მიერ და ის არ არის მედიუმი, ეს არ არის დამოუკიდებელი ასე ვთქვათ აქტორი, რომელიც საზოგადოებას წარმოადგენს და მის ინტერესებს დარაჯობს და ის ასე ვთქვათ როგორც ვოჩდოგი უყურებს სახელმწიფოს მუშაობას და აშუქებს ამ შემდეგ, არა, ის არის სახელმწიფოს ხელში როგორც რატი როგორც პროპაგანდის და აგიტაციის მასალა, მაგრამ მე მიუხედავად ამისა მას მაინც აქვს ინფორმირების პროფილი შენარჩუნებული და ამ ხრივ საინტერესო რესურსია, განსაკუთრებით როცა უკვე ჩვენს მიმდინარე თემასთან მოვდივართ, საბჭოეთის დასასრული 80-იანი წლების მეორე ნახევარი, ამ დროს რა თქმა უნდა პერესტროიკის ფარგლებში უფრო ცენზურის მუხრუჭები ეშვება და ამ შემთხვევაში მთელი ეს პროცესები ამოდის ზედაპირზე შედარებით თავისუფლად, მერე მასობრივი მოძრაობები, როდესაც იწყება, ბევრი რამ წყდება ქუჩაში, ბევრი რამ წყდება ახალად წარმოქმნილ ასე ვთქვათ მასობრივ მოძრაობებში, რომელთაც უკვე თავისი არა ასე ვთქვათ შეზღუდული ცენზურის მიერ კონტროლირებადი გამოცემები უჩდებათ და ამ კუთხით თავისთავად 80-იანი წლების ბოლოს 90-იანების დასაწყისის ეს გარდატეხის ტრანზიციის პერიოდისთვის თუ კი შევადარებთ, აქ პირიქით უფრო ჩვენთვის სასარგებლო მოცემულობა გვაქვს ამ შემთხვევაში ბიბლიოთეკაში არსებული მასალების კუთხით, რადგან აქ უფრო მეტი ცნობა, მეტი წყარო და მეტი ინფორმაცია არის პრესის გაცული. და რადგან ამ შემთხვევაში პარტია უკვე კარგავს რეალურად ეფექტური ეფექტიანი კონტროლის რესურს 99 წლის მეორე ნახევარი, 90-91 წლები, ანუ რეალურად როცა ვადარებთ უკვე პარტიის ხსენებული არქივის მასალებს, რაც არის თქვა 20-იან წლებიდან მოყოლებული და რეალურად იქ წდება თავარი საკითხები და ამის სამსახური უზარმაზარი კოლექციებია დოკუმენტების და წყაროების, 80-იანი წლების ბოლო არის უკიდურესად წირი, ანუ თუნდაც კატალოგის დონეზე ხედავ როგორ გვდება აი ეს უზარმაზარი მონსტრი, როცა ანუ ფაქტობრივად ვეღარ მუშაობს, ვერაფერს ვეღარ აკეთებს და შესაბამისად ამის სამსახველი დოკუმენტური მასალებით რჩება უფრო წირი. ამიტომ აი როდესაც საუბრობთ რომ რაღაცა ალტერნატიული და შეიძლება რაღაც მომენტში უფრო
ნაყოფიერი წყარო კონდეს 80 წლების ბოლოს რეალობისთვის, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში გვაქვს ის შეღავათი, რომ პრესა და ამ შემთხვევაში ციფრულად არსებული რაც არის ამ პრესის ნაწილი, ის გაცილებით მეტ ძლევს, ვიდრე ვთქვათ იმავე პერიოდში, იგივე ვთქვათ პარტიის არქივში არსებული მასალა, რა თქმა უნდა, სასრულია ისიც ხელმისაწვდომი რომ მიიღოს და ისიც ციფრულად დისტანციურად ადვილად სამუშაო, მაგრამ ამ შემთხვევაში შეგვიძლია რომ ამ ვთქვათ რესურსზე დავეყნოთ და ის გამოვიყენოთ მაქსიმალურად. ახლა ფიზიკურად და პრაქტიკულად როგორ შეგვიძლია ამითი სარგებლობა? პირველ რიგში, ანუ ყველა ვარიანტში ესეთი საორიენტაციო საძიებო ინსტრუმენტები არის შემოთავაზებული კატალოგების სახით. არსებობს ახალი კატალოგი, ახალი ინტერფეისით, ახალი ქვია უკვე რამდენიმე წელი არსებობს, რომელიც პრინციპში ახლა ჩვენი გამოცდილებით და ჩემი პირადი ასე ვთქვათ პრაქტიკით არის პრინციპში ძალიან მოუხერხებელი და ვიზუალურადაც ნაკლებად გამართული, ამიტომ ჯობია ისევ ძველი ვერსიით სარგებლობა, მიუხედავად იმისა, რომ ის არ არის გაერთიანებული და ასე ვთქვათ განაწილებულია, მაგრამ მაინც უფრო მარტივად გამოსაყენებადია და მეც ყოველდღიურ პრაქტიკაში უფრო ამას ვიყენებ, ვიდრე ხსენებულ ახალ გაერთიანებულ კატალოგს. აი, აქ არის, რა თქმა უნდა, უკვე ჩამოთვლილი სხვადასხვა კოლექციები, ფონდები, როგორც ასეთი ბიბლიოთეკის, რაც შეიძლება ჩვენთვის საინტერესო და სასარგებლო იყოს. პირველ რიგში ხსენებული როგორც ესე ციგნადი ფონდი, რომელიც ეროვნული ბიბლიოგრაფიის სახელით არის და აქ არის ფაქტობრივად აღრიცხული ყველა გამოცემა, რაც კი დაბეჭდილა საქართველოში და გამოცემულა ქართულ ენაზე თუ სხვა ენებზე, ყველა ფიზიკურად აქ საქართველოში. ძალიან დიდი მოცულობის ფონდი არის და თემატურად, როდესაც ჩვენ საკვლევაზე მუშაობთ ან ვიწყებთ მუშაობას, თავისთავად პირველ რიგში ვამოწმებთ რა არსებობს ამ თემაზე, რა რესურსი არის უკვე შექმნილი და აქ ამ სხვადასხვა საძიებო ფილტრების ავტორის გამოცემანო წიგნის სათაურის გამოცემის პერიოდის და თემატიკის მიხედვით არის საშუალება რომ მაქსიმალურად ეს მონაცემები ამოვიღოთ და ვნახოთ რა ტიპის გამოცემები არსებობს უკვე როგორც წიგნი ამ თემაზე, თუმცა უფრო აქტუალური ამ ჩვენთვის არის პრესა და პრესის მასალები და საბედნიეროდ გვაქვს საშუალება რომ ანუ ვისარგებლოთ საძიებო ინსტრუმენტით, როგორიც არის გაზეთების მატიანე ძირითადი მთავარი გამოცემების საბჭოთა პერიოდის, როგორც არის გაზეთი კომუნისტი, თბილისი, ლიტერატურული საქართველო, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მათი სტატიების საძიებელი, ანუ სტატიები, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ ესა თუ ის სტატია მისი სახელის სათაურის ავტორის საკვანძო სიტყვების, ანუ თემატიკის თვალსაზრისით რას უკავშირდება და პერსონების კუთხით, ანუ ვინ არის მოხსენიებული ამა თუ იმ სტატიაში, ხო? ანუ აი ეს ინსტრუმენტი არის ძალიან ესეთი ჩვენთვისაც ყოველდღიურ მოხმარებაში ძალიან აქტიურად ვიყენებთ, რომ აი ამ პრესის კოლექციებიდან მაქსიმალურად გადავამოწმოთ და მოვიძიოთ ის წყაროები, ის მასალები, რასაც პრესა უთმობდა ყურადღებას და რაც ჩვენთვის საინტერესო საგნებს, პერიოდს, მოვლენას, ადამიანებს უკავშირდება. თავისთავად ეს ინსტრუმენტი პრაქტიკულად შეიძლება ძალიან მაქსიმალური დატვირთვით გამოვიყენოთ. 90 წლის ჩათვლით არის დამუშავებული და ესეც გარკვეულწილად მცირე პრობლემა არის ამ კუთხით, რომ 91 12 წლები უკვე ცალკე და სხვა ერთი კონკრეტული გამოცემის დონეზე არსებობს და იქ უკვე მასშტაბი სტატიების
რაოდენობის კუთხით, ჩვენი საძიებო, ასე ვთქვათ, ფოკუსის კუთხით ვიწროდება, მაგრამ ანუ აქ მაინც შეიძლება მთელი 80-იანი წლების ძირითადი, ასე ვთქვათ, გამოცემების სტატიების შიგნით რაღაცნაირად დავძებნოთ ჩვენთვის საინტერესო და ასე ვთქვათ თეორიულად გამოსადეგი გარკვეული სტატიები, ხო? აი მაგალითად, ხა სისტემა თვითონ როგორც ფუნქციონირებს, რამდენი პრაქტიკული რჩევა თუ კი აქამდე არ გამიყენებიათ, ან გამიყენებიათ, მაგრამ არა ესე ძალიან ხშირად და აქტიურად, რა შეიძლება ვთქვათ. გასაგები არის, რომ როდესაც ჩვენ ზოგადად თემა გვაინტერესებს, იქ არ ვავიწროვებთ ჩვენ საძიებო არეალს კონკრეტული გამოცემების კუთხით, ანუ ჩვენ გვინდა რა შეიძლება მეტი და სხვა სხვა გამოცემაში არსებული ასე ვთქვათ კვალი მოვიძიოთ. თუ ასევე რა თქმა უნდა კონკრეტულ პერსონაჟზე არ ვეძებთ, თავისთავად ამ ფილტრსაც არ ვიყენებთ და გვრჩება თავისთავად სტატიის სათაური და სათაურიდან გამომდინარე შეიძლება ივარაუდოთ ჩვენთვის საინტერესო თემა თუ მოვლენა, როგორ შეიძლება პრესაში ასახულიყო, მაგრამ მაინც, როცა ვთქვა სათაური, მაინც უფრო და საბჭოთა პრესის თავისებურებიდან გამომდინარე შეიძლება ძალიან მხატვრული იყოს და პირდაპირ არ მოიხსენიებდეს იმ თემას, რასაც ის ეხება, ამიტომ ჯობია ყოველთვის, რომ მაქსიმალურად ფართო საძიებო ფილტრი გამოვიყენოთ, რომელიც მოიცავს ყველა ინფორმაციულ ველს და ამ შემთხვევაში ვისარგებლოთ შევხედოთ ამას არა როგორც კონკრეტული თქვა სტატიის სათაური თუ მოხსენიებული პირები თუ რა თემატიკას უკავშირდება, რისი ფილტრებიც გვაქვს, ანუ ამას შევხედოთ როგორც საკვანძო საძიებო სიტყვას, ხო? აი მაგალითად, როდესაც 80-იანებზე ვსაუბრობთ, პირველ რიგში გვახსენდება ძირითადი ეს რიტორიკა, რაც არის, ხო, გარდაქმნა და მცდელობა საბჭოეთის მოდერნიზების და მაგალითად შეგვიძლია გავტესტოთ ეს ორი ფილტრით, გარდაქმნა როგორც ტერმინი, ან როგორც თემა, როგორც ფიგურული ექსპრესის მასალებში და რა თქმა უნდა 1980-იანებით დავიწროთ ძებნის არეალი, რამდენადაც ვიცით, რომ ეს 80-იანებს უკავშირდება, ან ჩვენ შემთხვევაში 80-იანებს შეიძლება ვაინტერესებდეს. ანუ აი ამ ორი საძიებო საკვანძო ელემენტის გამოყენებით შეგვიძლია ვიმოქმედოთ და რაც თავარი არის ასევე სისტემის ენა უნდა ვიცოდეთ ამ შემთხვევაში, რომ ზუსტი ფორმულირებით ჯობი არ შევიყვანოთ, რამდენადაც ზუსტად ისეთი ფორმით ეს საძიებო საკვანძო სიტყვა, როგორც ჩვენ გვაინტერესებს, შეიძლება უფრო ნაკლებ, ასე ვთქვათ, ანოტაციაში ფიგურირებდეს, ვიდრე ვთქვათ მისი ძირი, მისი მთავარი, ასე ვთქვათ, სეგმენტი, როგორც არის ვთქვათ, არა გარდაქმნა, ანუ გარდაქმნის, არამედ გარდაქმნ, რომ ყველა სხვადასხვა ბურბონოაში შეძლოთ მისი კვალის დანახვა და ასევე რა თქმა უნდა გამოცემის თარიღი, რომ კონკრეტული წელი ვთქვათ 86-87 თუ არ გაინტერესებს, ან მთელი პერიოდი გვინდა საწყისი, ან ფაქტობრივად ამით ჩვენ 1980-იანებს მოვნიშნავთ. და ვცადოთ ახლა შევხედოთ რა შედეგი მივიღეთ. ამ შემთხვევაში გამოვიდა 4 სხვადასხვა ტიპის ვთქვათ შედეგი სხვადასხვა გამოცემაში. ხედავთ, რომ სპექტრი არის საკმაოდ ისეთი, ამ შემთხვევაში ერთგვაროვანი. ბოლოდ გაზეთ თბილისში დაძებნა ხსენებული ტერმინი და თემა და პრინციპში უმრავლესობა ამ შედეგის მაინც უკავშირდება იმ თემას, რაზეც ჩვენ ამ შემთხვევაში დავიწყეთ ძიება, რომ აი ისეთ კონკრეტულ როგორც ხედავთ სექტორში, როგორიც არის სამთო ქიმიის სარემონტო ქარხანა, ანუ ინდუსტრია, აქ როგორ ინერგება ეს პროექტი, როგორც არის გარდაქმნა, პერესტროიკა და ამის გამოცხადება, რომ აი უკეთ მუშაობა და თავისთავად შრომითი
ურთიერთობების და შრომის დისციპლინის და ნაყოფიერების გარდაქმნა განახლებაც ამ პროექტის და რიტორიკის ნაწილი იყო. ანუ ხედავთ, რომ აი ამ შემთხვევაში გვაქვს გარკვეული მასალა, რომელზეც შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს უკვე შეიძლება იყოს წყარო. და ანალოგიურად ყველა ამ თემაზე, ყველა ამ ადამიანზე, არ ვიცი, აი მაგალითად შევარ ზეზეც შეგვიძლია ნახოთ და ხედავთ, რომ 80-იანი წლების შემთხვევაში ძალიან დიდ მონაცემებთან გვაქვს საქმე, როდესაც კონკრეტულ მოქმედ პერსონაჟს ან პოლიტიკოსის კვალი შეგვიძლია გავთესტოთ, როგორ იძებნება ამ ფრეს მასალებში. 558 ჩანაწერი არის სხვადასხვა სწორად გამოცემებში და თავისთავად ეს არის როგორც ესეთი საძიებო საორიენტაციო ინსტრუმენტი, რითაც ჩვენ შეგვიძლია გარკვეული ეს მოსამზადებელი სამუშაო ჩავატაროთ, გამოვლინოთ ჩვენ ეს საინტერესო წყაროები, რომელ გამოცემებში, რომელ ნომერში შეიძლება იყოს დაბეჭდილი, რა თქმა უნდა, ფიზიკურად ეს გამოცემები და კომპლექტები, რაც აქ არის აღრიცხული, არის ბიბლიოთეკაში და მე შეგვიძლია გამოვლენოთ ნახოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ახლა მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, რომ ციფრულად რა შეიძლება იყოს ხელმისაწვდომი, ხო? და ამიტომ ახლა საძიებო ინსტრუმენტებიდან უნდა გადავერთოთ უკვე ციფრულ კოლექციაში, როგორ შეგვიძლია აი აქედან მონიშნული გარკვეული მასალები ვიპოვოთ და გამოავლინოთ. და ანუ ეს არის ჩვენ ამ შემთხვევაში თავარი ამოცანა და გამოწვევა, რომ ციფრულად არსებული რესურსები ჩვენთვის საინტერესო და სასარგებლო რა მასშტაბის და რა მისაწვდომი შეიძლება არსებობდეს ამ სისტემაში. ანუ ეს ერთი კონკრეტული საძიებო ინსტრუმენტი, ეს არის თქვათ გაზეთების სტატიების ანალიტიკური ბაზა, გაზეთების მატიანე. ანალოგიური არსებობს აქვე ჟურნალების დონეზე, ანუ ჟურნალის საჟურნალო გამოცემების საძიებო ინსტრუმენტი არის და ის ასევე ფარავს ჩვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვან პერიოდს, გამდინარე იქიდან 99 წლიდან 2006 წლამდე არის აი ეს მონაცემები დამუშავებული და აქაც ანალოგიურად იგივე ტიპის ძიება შეგვიძლია განახორციელოთ. ასევე როგორც ვთქვით, წიგნების და გამოცემების კუთხე და აქაც შეგვიძლია შევხედოთ, რომ რა ტიპის ლიტერატურა არსებობს ამა თუ ჩვენთვის საინტერესო თემაზე. და არის ასევე ძალიან ესეთი სპეციფიკური ცალკე არსებული მსგავსი ანალიტიკური ბაზა, აი მაგალითად, როცა თქვით, რომ აი გაზეთების ანალიტიკური ბიბლიოგრაფია მხოლოდ 90 წლის ჩათვლით არსებობს, გამონაკლისი არის აი ეს საქართველოს რესპუბლიკა, რომელიც გრძელდება სამცხეროდ არა 91, არამედ 92 წლიდან და აქაც, ანუ როგორც ერთ-ერთი მთავარი ოფიციალური გამოცემა საქართველოს რესპუბლიკა ამ პერიოდში არსებობს და ანუ 92 წლიდან მთელი 90-იანების ჩათვლით შეგვიძლია ანალოგიურად მოძებნოთ აი აქ ჩვენთვის საინტერესო სტატიის კვალი. ანუ საკმაოდ ისეთი სასარგებლო ინსტრუმენტი არის ძიების თვალსაზრისით. და ეს არის ისევ ახლავე ნახევარი საკმე, ხო, რაზეც შეგვიძლია სხვა პარალელი გავავლოთ უკვე არქივებთან ანახი სიტუაციასთან, რომ რაღაცა საძიებო ინსტრუმენტი შეიძლება შემოთავაზებული იყოს, მაგრამ ჩვენს მნიშვნელოვანი არის, რომ რაც მოუძებნეთ მისი რამდენად რამდენად შეგვიძლია ესე ციფრულად მიიღოთ და გავეცნოთ. ამიტომ აქაც სამცხეროდ არის ესეთი გაორებული სიტუაცია, საძიებო ინსტრუმენტები და ციფრული მასალები არის არა ინტეგრირებული ერთმანეთში, ამ არსებობს ცალ-ცალკე. ერთი მხრივ არის ეს საძიებო, ასე ვთქვათ, მონაცემთა ბაზები, შეგვიძლია ასე დავარქვათ, და არსებობს ასევე ციფრული რესურსები, ანუ ბიბლიოთეკის ფონდებში
არსებული მასალები დიგიტალიზებული გროვდება და ემატება აი აქ ივერიელის ციფრულ ბაზაში, რომელიც ასევე თავისებური ციფრული ინსტრუმენტია, რომლის მაქსიმალურად ეფექტიანად გამოყენებისთვის გარკვეულწილად მისი ენის სწავლა და მისი თავისებურებების სწავლა გვიწევს. აი ახლა ჩვენ რა თქმა უნდა იქეთ ნახეთ, რომ პრესის როგორც წყარო შემთხვევაში რა ინსტრუმენტები გვაქვს ციების და ჩვენთვის საინტერესო მასალების მონიშნვისთვის და აქ ანუ რაც შეესაბამება ხსენებულ ინსტრუმენტს არის გაზეთების კოლექცია, რომელიც ამ შემთხვევაში მოიცავს 90000-ამდე გაციფრულებულ ნომერს სხვადასხვა პერიოდის სხვადასხვა დასახელების გამოცემის, რაც არის ბიბლიოთეკის ფონდებში, რა თქმა უნდა ეს არ არის სრულად და არის ძალიან შედარებით ცირე სეგმენტი, მაგრამ ეს ყოველ თეორიად გრძელდება მისი დიგიტალიზაცია ამ ფონდების და ემატება, თუმცა აი ესეთ ამ კუთხით მის ინსტრუმენტად გამოყენება არის ძალიან რთული, რამდენადაც აქ ცოტა სხვანაირად არის ორგანიზებული, ანუ ძალიან ბევრი ფილტრის და ბევრჯერ გამოყენება გვჭირდება, რომ ჩვენთვის საინტერესო რაღაც შედეგამდე მივიდეთ. ანუ აქ ძიება, როგორც ასეთი, ტექსტური ძიება სამწუხაროდ არ არის, რომ უკვე დიგიტალიზებული გაზეთის შიგნით ეს კონტენტი რომ იკითხებოდეს და ანუ თითოეული სტატიის, თითოეული სიტყვის დონეზე ციფრულად ქონდეს ძიების საშუალება, რა თქმა უნდა ეს გამორიცხულია. აქ არსებული ინსტრუმენტები უბრალოდ გვაძლევს საშუალებას, რომ კონკრეტული ნომერი, რომელიც არის გაციფრულებული, ის მოვიძიოთ, გავხსნათ და წავიკითხოთ. ამიტომ ეს შეგვიძლია წარმოადგენოთ, რომ ყოველთვის გვაქვს ესე გაორებული ორი, ესე ვთქვათ, ელემენტი. ერთი არის ის უკვენანახი საძიებო ბაზა, სტატიების ანალიტიკური ბიბლიოგრაფია, რომლითაც ჩვენ ვეძებთ, რომ რომელ გაზეთში, რომელ ნომერში შეიძლება იყოს ჩვენთვის საინტერესო სტატია და შემდეგ თუ გავდივართ კონკრეტულ შედეგზე, უნდა გადმოვინაცვლოთ აქეთ და მოუძებნოთ ის კონკრეტული გაზეთის ნომერი არის თუ არა გაციფრულებული. ანუ ამ შემთხვევაში გვაქვს როგორი მოცემულობა, რომ ძირითადად გაციფრულებული არის უფრო ძველი მასალები, მე-19 საუკუნის ბოლო, მე-20 საუკუნის დასაწყისის ძირითადი გამოცემები, როგორიც არის საქართველოს მოამბე, შემდეგ დროება, ივერია, ცნობის ფურცელი, ფრაგმენტულად არის კვალი, ანუ რაც მოდის აგერ 1900-იანი წლების პირველ 10 წლეულამდე, შემდეგ არის საკმაოდ დიდი წყვეტა და ძირითადი მასა ქართული პრესის გამოცემების თავის მასშტაბით უკავშირდება მაინც 1900-იანი წლების პირველ 10 წლეულს და 1910-იანი წლები არის ბუმი თავისთავად ძირითადი მასა გამოცემების. ამ დროზე არის ვთქვათ დაგროვილი და პირველ რესპუბლიკის პერიოდი მითუმეტეს 17-18 წლიდან 21 წლამდე და 10-იანი წლების ძირითადი გამოცემების გამოტოვების შემდეგ გამონაკლისი არის, რომ 17-21 წლებზეც გვაქვს მეტნაკლებად რესურსი, რომ ციფრულად ქონდეს ამ პრესის მასალებზე ცდომა. ძირითადი თავარი პარტიული გამოცემები, როგორიც არის თქვათ სოციალ-დემოკრატიული პარტიის ერთობა, ფედერალისტების სახალხო საქმე, ეროვნული დემოკრატების საქართველო, ამათი მნიშვნელოვანი ნაწილი არის გაციფრულებული და აქ შეგვიძლია თქვათ გავეცნოთ, და ასევე საქართველოს რესპუბლიკა, რომელიც ითვლებოდა 18 წლიდან 21 წლამდე მთავრობის ოფიციალურ ორგანოთ, ანუ მისი კოლექცია ფაქტობრივად სრულად არის წარმოდგენილი. მაგრამ შემდეგ იწყება დიდი მაგრამ, როდესაც ჩვენ საუბარი გვაქვს საბჭოთა პერიოდზე. ამ შემთხვევაში მთავარი გამოცემა ეს არის კომუნისტი და კომუნისტი თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე, როგორც
კითხო საბჭოთა პრესა რას წარმოადგენდა და რამდენად შეიძლება იყოს წყარო ჩვენთვის და ჩვენ უფლებებისთვის ეს არის გარკვეულწილად სპეციფიკური წყარო მაგრამ ამ შემთხვევაში გვაქვს პრობლემა რომ ის მთლიანად ჯერ გაცფრულებული არ არის ანუ აქ ამ შემთხვევაში დასკანერებული და წარმოდგენილი არის მხოლოდ რამდენიმე ათწლეული 1920-იანი წლები 1930-იანი წლების ნაწილი და შემდეგ უკვე ფრაგმენტულად 40-იანი, 50-იანი, 60-იანი წლები ძალიან მცირე, ასე ვთქვათ, დიდზე ჩამოსათვლელი ნაწილები. ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ მაგალითად ხსენებული საძიებო ინსტრუმენტით შევძელი ვთქვათ გარკვეული სტატიის პოვნა, რომელიც არის კომუნში დაბეჭდილი და არის 88-89-90 წელი, სამცხაროდ აქ გაცფრულებული ნაწილი კომუნისტის არ გვაძლევს საშუალებას, რომ ეს სტატიები ასევე ონლაინ ციფრულ და ლაივ რეჟიმში მაშინვე მოვიწიროთ. ანუ ამ შემთხვევაში ეს პრობლემა არის, მაგრამ ის კომპენსირდება უკვე იმით, რომ თუ კი თქვათ კომუნისტის შემთხვევაში აქვს ჩავარდნა 80-90-იანი წლების ბოლოს, ჯერ კიდევ არის გაციფრულებული. უკვე 90-91-92 წლების აი ამ ახალი გამოცემების თვალსაზრისით ნიშნავენ ნაწილი მაინც არის დასკანერებული და აი აქ წარმოდგენილი და შეგვიძლია ვთქვათ მისი გამოყენება აქტიურად როგორც ასე ვთქვათ აი ამ გარდამავალი გარდამტეხი ფაზის პრესის თავისუფალი პრესის ხო უკვე რა თქმა უნდა ცენზურა მთავრდება საბჭოთი იშლება და ამ დაშლის პროცესში ძალიან ჩემზე მეტად ეხა მნიშვნელოვანი ნაწილის დამცველების თავობიდან გამომდინარე ამახსოვრებად რამდენი სხვადასხვა ტიპის ახალი გამოცემა გაჩნდა 89-10-11 წლების განმავლობაში და აქ როგორც ასეთი ცალკეც არის მეტია მაგ მაგალითად 90-იან წლებში 80-იანი წლებიდან მოყოლებული ძალიან საინტერესო იყო ისტორიის ინსტიტუტში არსებული დისკუსიები სხვადასხვა საკითხზე ისტორიის მეცნიერების განვითარებაზე აი მაგალითად ძალიან საინტერესო მეცნიერია ჩემთვის მაგალითად გურამ ყორანაშვილი და მისი მაგალითად იგივე დაპირისპირება თქვათ ისტორიის ინსტიტუტის ხელმძღვანელობასთან კონკრეტულად ესე იგი მელიქიშვილთან ხო აი ეს დისკუსიები გარკვეულწილად საჩელება ინახოს რომ შემთხვევაში შეიძლება ეხლა მაინც და მაინც არ დაინტერესდეთ ბავშვებს მაგრამ პედაგოგებისთვისაც რომ იყოს ეს თქვათ საცნაური და აი თქვათ ხელმისაწვდომი მასალა რომ ამ დისკუსიებს გაეცნონ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ისტორიის მეცნიერების განვითარებისათვის მადლობა ეს ცოტა ესეც სპეციფიკური თემა არის თუ კი თქვათ ეს დისკუსიები ასე ვთქვათ ინსტიტუტის მხოლოდ შიგნით არჩებოდა ხო თუ პრესა აშუქებდა ამას და მაშინდელი გამოცემები ეს შეიძლება მოიძებნოს ახსენებული მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს დისკუსიები არსებობდა და ცალკეულო მაგალითად ცოტა არის არა პოპულარულ გაზეთებშია ცალ-ცალკე თქვათ ნასხლეტებად გამოქვეყნებული ხა მე რომ მაინტერესებდა მაშინ მივაკითხე ბატონ გურამს და ეს არისო ძალიან ცნობილი და გარკვეულწილად მომცა მან ეს მასალა ხო და სხვებისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება რომ ვიდეო არ არის ეს ორდინალური ისტორიკოსი და სხვები მისთანანი კიდევ იბათო ხო აქ ამ შემთხვევაში ხა თუ კი მხოლოდ აი ამ გამოცემების მაშინდელი პრესის მასალებში შეგვიძლია ამ კვალის ნახვა დანარჩენი ხა ინსტიტუტის შიგნით რაც ხდებოდა და აი თქვა ეს დისკუსიები როდესაც წარმოვიდა ეს თვითონ ინსტიტუტის მიერ თუ იყო დაფიქსირებული როგორც ხდომების მასალები და ამ შემდეგ მათსავე არქივში უნდა ინახებოდეს წესით და ეს რადგან არის 80-იანების ბოლო 90-იანების დასაწყისი ჯერ კიდევ ცენტრალური არქივი ეს ეს მასალა შეიძლება არ იყოს გადაცემული, ანუ ამ შემთხვევაში ძალიან კონკრეტული ასე ვთქვათ პროცესი და თემა არის, რომლის კვალიტი შეიძლება ეს ადვილად სანახავი არ იყოს. ეხლა რისი ჩვენება მინდა კიდევ ანუ როცა საუბრობთ მაგალითად აი ამ 80-იანების ბოლოს 90-იანების დასაწყისის ახალ პრესაზე, აი როგორც ვთქვით, აი კონკრეტული ერთ-ერთი პოპულარული გამოცემა ახალგაზრდა ივერი
რეალი აქ ამ შემთხვევაში არის გაციფრულებული გამდნევიდან რომ თით კოლექციას არ წარმოადგენს და აი თუნდაც ეს მასალა შეიძლება იყოს ძალიან სასარგებლო და ესეთი გამოსადეგი რომ აი ამ გარდამავალი ფაზის საბჭოთის დასასრულის და ახალ ფორმაციაში გადასვლის მთელი ეს სირთულე და პროცესები აი კონკრეტული აი ამ ერთი ბანაკის რომელსაც ეს ახალგაზრდა ივერიელი გამოცემა წარმოადგენს აი მისი თვალით დავინახოთ და ყველა ეს სხვადასხვა გამოცემები ახლა უბრალოდ შესვენებაზე ვეცდები რომ როგორც ცალკე კოლექციად ისეა თამოყრილი აქ უკვე გაციფრულებული მასალები რაც 90 11 12 წლების აი ამ ახალ გამოცემებს წარმოადგენს ცოტა რთული საპოვნელი არის და ნახავ და უკვე როგორც ლინკი გეკნებათ რომ მუდმივად აი ეს ამ პერიოდის ახალი რა თქმა უნდა არა გრადი ხო არის ისეთ გამოცემები რომელიც დაიწყო ხუთი გამოცემა დაიბეჭდა და ხუთი ნომერი დაიბეჭდა და შემდეგ შეწყვიტა არსებობა არიან ისეთები რომლებიც არის თქო 99 წლიდან მოყოლებული ამის 12-ის და 13-ის ჩათვლით ანუ ამ ხრივ ძალიან ესეთი არასტანდარტული მოცემულობა მაგრამ ბევრი ესეთი წვრილი და ну, ასეთი სპეციფიკური სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების საზოგადოებრივი ჯგუფების ორგანოები არსებობდა ამ პერიოდისთვის და შემდეგ მათი ესე ვთქვათ ეს ციფრული კოლექცია ეს საერთო სურათის დაახლოებას მოგცემს. ანუ ოღონ ამ შემთხვევაში აქაც გვაქვს გარკვეულწილად პრობლემა, რომ როგორც ასეთი ეს მასალა ციფრულად არსებობს, აი ვთქვათ 80-იანების ბოლოს, 90-იანების დასაწყისის ახალი თავისუფალი პრესის კოლექციები, მნიშვნელოვანი ნაწილი არის დასკანერებული და აი ამ ბაზაში წარმოდგენილი. ოღონ იქ არ ყოფნის საძიებო ინსტრუმენტი. ანუ ის საძიებო ინსტრუმენტი, რითაც დავიწყეთ, ის ეხება მანამდე არსებულ ძირითად საბჭოთა გამოცემებს 90 წლის ჩათვლით. ანუ სტატიების სახელების და სათაურების დონეზე იქ ძიება რაც შეგვიძლია, მხოლოდ ის გამოცემები არის და არა ეს ახალი საბჭოთა ცენზურისაგან თავისუფალი და ახალი პოლიტიკური თუ საზოგადოებრივი ჯგუფების გამოცემები. მარტო ის ელემენტი შეგვიძლია გავითვალისწინოთ, რომ ხსენებული საბჭოთა ოფიციალური გამოცემები უკვე უკანასკნელ წლებში, როდესაც ცენზურა სუსტდება და ქრება, შემდეგ უკვე ახალ ზე გადაეწყობიან და ისინი აღარ არიან რა თქმა უნდა ტიპური კომუნისტური გამოცემები პირიქით რადიკალურად იცვლიან შინაარსს და მაგალითად იგივე ლიტერატურული საქართველო რაც არის 98 წლამდე და 9 წლამდე 99 წლის მერე აბსოლუტურად სხვანაირი არის და რადგან მისი ანალიტიკური საძიებელი სტატიების არის დამუშავებული 99 11 წლები გამოსადეგი არის და 90 წლის ციფრულადაც არის მისი ნომრები და სადაც დასაწყვეტი არის 99 და 98 წელი ჯერჯერობით არ არის გაციფრულებული ანუ იქ შეიძლებათ აი ამაზე კონდეთ გათვლა რომ რაღაცა ციფრულად ხელმისაწვდომი იქნება ოღონდ აქ უკვე სხვა ახალი იმ პერიოდში უცებ გაჩენილი გამოცემების კოლექციის კუთხით, როგორც ასეთი ეს ფიზიკურად სკანირებული კოლექცია არის და მე რა თქმა უნდა შიგნით ძიება არის ძალიან ესეთი მექანიკური და პრაქტიკული რო თითოეული ეს გამოცემა შეგვიძლია ციფრულად ეს კონკრეტული ნომერი გავხსნათ და თარიღიდან გამომდინარე ან ზოგადი ფონის წოდნიდან გამომდინარე მივაგნოთ ჩვენთვის საინტერესო მასალას და ასე ვთქვათ სტატიას. პრინციპში ამითი ეს მიმოხილვა შეგვიძლია დავასრულოთ. შესვენებაზე მე აუცილებლად ნახავ, სადაც ეს ერთად არის თავმოყრილია ეს 80-იანების ბოლოს, 90-იანების დასაწყისის მოძრაობების ამსახველი პრესის დოკუმენტები და ეს ლინკი შეგეძლოთ შეინახოთ და მუდმივად მას მიურუნდეთ და ისარგებლოთ. რამდენადაც ყველაზე რელევანტური ჩვენი
ემოციანისტვის ხო კონკურსის უფრო აი ეს კოლექცია არის მიუხედავად იმისა რომ საძიებო ინსტრუმენტი მას თან არ მოყვება მაინც როგორც წყაროების გარკვეული კოლექცია პრესის მასალების გეკნებათ და ბევრ საინტერესო კვალი შეიძლება ჩავლოთ აქედან გამომდინარე ანუ ეროვნულ დონეზე საქართველოს დონეზე პრინციპში ეს არის რაზეც შეგვიძლია თქვა რომ ხელმისაწვდომი არის მაგრამ არ არის ესე სულფასოვან საძიებო სისტემად და ბაზად წარმოდგენილი და სხვა მხრივ ახლა რა თქმა უნდა ბევრი სხვადასხვა რესურსი შეიძლება წარმოვიდგინოთ როგორც საინტერესო წყარო ორი მათგანის ილუსტრირებას ვეცდები ერთი არის თქვა ვლადიმერ ბუკოვსკის არქივი ანუ ვლადიმერ ბუკოვსკი როლოსობა იცით არის ძველი იყო დისიდენტი საბჭოთა პერიოდში განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების გამო დევნილი პოლიტიკური პატიმარი რომელიც შემდეგ გაცვალეს ასევე პოლიტიკურ პატიმარზე კომუნისტზე საბჭოთა სპეცსამსახურებმა და მას შემდეგ ცხოვრობდა დასავლეთში და ანუ მან უკვე 80-იანების ბოლოს 90-იანების დასაწყისში როდესაც შესაძლებელი გახდა რუსეთში დაბრუნება და იმ მომენტში რეჟიმის დასასრულის და ახალ ფორმაციაში გადასვლის გამო არქივებზე ცნობა იყო გაცილებით უფრო თავისუფალი ფაქტობრივად სცადა რომ ამოეღო ესეთი საკვანძო მნიშვნელობის საარქივო მასალები სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით საბჭოთის ისტორიის და აქ ეს მასალები ციფრულად არის წარმოდგენილი როგორც მისი არქივი ანუ არა როგორც ბუკოვსკის არქივი არამედ ბუკოვსკის მიერ ამ პოლიტიკური მიზანდასახულობით რუსული ცენტრალური არქივებიდან ამოღებული მასალები და აქ მაგალითად იგივე პერესტროიკაზე შეგვიძლია აი ესეთი კატალოგის დონეზე შევხედოთ რა ტიპის დოკუმენტური წყაროები შეიძლება იყოს ჩვენთვის გამოსადეგი რომელიც აქთან არის მიბმული ასე ვთქვათ სერო ასლების სახით რომელიც მან თავის დროზე ესეთი ფორმით ამოიღო არქივიდან ანუ ეს არის ერთი საინტერესო მაგრამ რა თქმა უნდა არა ესეთი მაგალ რიცხოვანი წყარო და არა ადგილობრივი სპეციფიკური მნიშვნელობის რაი საქართველოს უშუალოდ შეიძლება უკავშირდებოდეს 80-იანების და 90-იანების დასაწყის და მეორე მსგავსი და ასევე საინტერესო კოლექცია ეს არის ალექსანდრე იაკულევის არქივი, ანუ აქაც რა თქმა უნდა არის როგორც პირადი არქივი იაკულევის, ასევე მის მიერ ოფიციალური არქივებიდან, საბჭოთა მთავარი არქივებიდან ანალოგიური მიზანდასახულებით ამოღებული დოკუმენტების კოლექცია, რა თქმა უნდა ეს ორი მათგანი არის რუსულ ენაზე და აქაც უკვე არის გარკვეულწილად საძიებო ინსტრუმენტები შემოთავაზებული როგორც თემატური, აი ხედავთ რომ სხვადასხვა პერიოდს უკავშირდება ეს საბჭოთის ისტორიის და სხვადასხვა თემას, ხედავთ თქვა განათლება, ნაციონალური ურთიერთობების, სპეცსამსახურები, კულტურის პოლიტიკა, ინდუსტრიალიზაცია, ასე როგორც ქრონოლოგიური ფილტრი და აი ეს საკვანძო ტერმინები ადამიანების თუ თემების კუთხით, რომლითაც უცებ შეიძლება კონკრეტული შედეგის ამოღება. აი მაგალითად რომ გავტესტოთ განათლების თემაზე, ხედავთ აი რამდენი სხვადასხვა ტიპის დოკუმენტი იძებნება სხვადასხვა არქივებიდან, რომელიც არის ამ პროექტის ფარგლებში ამოიღეს საბჭოთის ისტორიის დოკუმენტური რესურსების გარკვეული ბაზის წარმოდგენის კუთხით. ანუ აი ეს ორი მინიმუმ მაინც არა ადგილობრივი და ღია და ციფრული რესურსი შეიძლება ყოველთვის გვახსოვდეს და გამოვიყენოთ, როდესაც აი ფოტოცენტრების რეალობის გარკვეული რეკონსტრუქცია, გარკვეული წყაროების პოვნა და ამითი სარგებლობა გვინდა.
გამდინარე იქიდან, რომ თვითონ იგივე ვთქვა, რუსეთის თანამედროვე არქივები და მისი სისტემა გავს იმ მდგომარეობას, რაც ქართულ საქართველოს მაგალითზე ნახეთ, უფრო უკეთესია იმ კუთხით, რომ იქ უფრო დახვეწილი და მოქნილი გაერთიანებული კატალოგები და საძიებო სისტემები არსებობს, მაგრამ დიგიტალიზაციის და ციფრული ონლაინ დისტანციური ცდომის კუთხით ფაქტობრივად ანალოგიური მდგომარეობა არის, რომ რეალურად ვერაფერს ვერ იღებ ესე ონლაინ ამ არქივებში არსებული მასალებისაგან, მარტო იცი, რომ ესა თუ ის დოკუმენტი, ესა თუ ის საქმე ამათ ამ არქივში არის და დანარჩენი აქ ადგილზე ფიზიკურად უნდა გაეცნო. ამ კუთხით უსარგებლო არის ჩვენთვის არანაირი ესეთი აქტუალური დატვირთვა არ შეიძლება გქონდეს, რომ აი ვერ გამოვიყენებ, გარდა იმისა, რაც ესე სპეციალურად, სპეციფიკურად კონკრეტულმა ადამიანებმა და ინსტიტუტმა არ იმუშავეს 90-იანი წლების განმავლობაში და ეს თქვა ბუკოვსკის და იაკოვლევის საარქივო წყაროების კოლექციები შეგვიძლია რაღაცა დონეზე გამოვიყენოთ და ჩვენთვის საინტერესო და სასარგებლო მასალები აღმოაჩინოთ. კაცრავად გაწყვეტინებ. იაკოვლევზე გამახსენდა ხა პრინციპში, რომ შემოიტანე მის თქვა ესე ბაზა ამ დოკუმენტებისა. Ну, ქართულადაც ხო გვაქვს ჩვენ შევარდნაძის მოგონებები, წიგნი. შეგვიძლია გამოვიყენოთ ისიც კონკრეტულ შემთხვევაში, რომ რაღაცა თქვა ეტაპი გავიხსენოთ. ხო სწორია რა? კი ბატონო, ანუ მემუარებიც არის, რა თქმა უნდა, ცალკე რესურსი, ამ ხრივ სამცხოვრად დიდათ არც ვარ განაბევრებული. სოლშენიცინის და სახაროვის ისიც ხომ გამოგვადგება ირაკლი, გამარჯობა თქვენში. გამარჯობა. გადაწყვეტილეთ. Ну, ხა მე ქართველი ავტორი დავასახელე და თანაც ნო პოლიტიკური მოღვაწე. კეთილი, ანუ ამ შემთხვევაში მსგავსი ინიციატივები ბევრი იყო, ასეთი ფრაგმენტული რაღაცა კოლექციების დოკუმენტების არსებობს რუსულ, ასე ვთქვათ, ნეტში, ასევე არის, რა თქმა უნდა, ონლაინ ბიბლიოთეკებიც, თუმცა სპეციფიკიდან გამომდინარე, ეს არის მაინც უფრო ძველ პერიოდზე და არა 80-იანებზე, 90-იანებზე დასასხან. ეს ორი რაც ახლა გაჩვენოთ, უფრო მეტს იძლევა ამ კუთხით, ხო, ანუ პერესტროიკის და აი საბჭოთა სასრულის კუთხით, რომ მაშინ დაიწყო ამ კოლექციებზე მუშაობა და ზუსტად იმას ეხმიანება, რომ აი დამთავრდა საბჭოთი, ახალი რეალობა დგება და ახლა საჭირო არის, რომ ამ საბჭოთ შევხედოთ აი ესეთი ახალი კრიტიკული თვალით და ეს დოკუმენტური წყაროები ამაში გვეხმარებიან. თუ რა თქმა უნდა, ახლა ნებისმიერი კონკრეტული ისტორიული საზოგადოებრივი თუ პოლიტიკური ფიგურის ხაზით წასვლა შეიძლება, მათი მემუარები იქნება ეს თუ მათი პირადი დოკუმენტების კოლექციები, ამ შემთხვევაში ესეც შეგვიძლია როგორც რესურსი წარმოვიდგინოთ, მაგრამ უფრო ცოტა ესე ინსტიტუციონიზებული ფორმით, აი ეს ორი რაც ყველაზე ახლოს იყო და გამახსენდა, ანუ აი ესენი მაგალითისთვის გაჩვენეთ, რომ ესეთი კოლექციები და ესეთი რესურსები არსებობს. პრინციპში აქ შეგვიძლია ახლა როგორც პირველი ლექციის ამოვიწურა, პირველი ის თქვა ნაწილის ტრენინგის დავასრულოთ. შესვენებაზე, რა თქმა უნდა, ახსენებულ ლინკს მოგწერნი, რომ ეს მე ყველა ამ გადაეწერო. გაწყვეტინებ კიდევ ერთი შეკითხვა. თუ მაგალითად რაღაცა უკმარისობის გრძნობა დამრჩა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი კონკურსის ერთ-ერთი მიმართულება შეთვისაც ცნობილია, რომ არის პლაკატის კეთება, ხო? და აი ეს პლაკატების კოლექცია ცოტა იყოს ხელმიუწვდომელია, საბჭოური პლაკატები ჩვენთვის მაგალითად არის გაბნეული შინაარსობრივად თემატურად და აი თუ მაგალითად რაღაცნაირად არის სადმე ასეთი ბმული, რომ პლაკატი თქვა იგივე საბჭოური პლაკატი ან გარდამავალი პერიოდის პლაკატი სადმე იყოს ესე თავმოყრილი ერთად, რომ კოლექციისათვის მაგალითისათვის პედაგოგს არ გაუჭირდეს, რომ აჩვენოს აი როგორია ეს პლაკატი. ბატონო, ამ შემთხვევაში არა, რა თქმა უნდა, ესეთი სრულყოფილი და ყოვლისმომცველი, მაგრამ მაინც გარკვეული რესურსი არის იგივე პარლამენტის ბიბლიოთეკის ციფრულ კოლექციაში, როგორც კი შევდივართ, ხო? ისე თავიდან რომ გავიაროთ ივერიელის კოლექციაში, აი აქ
ფონდების, დაციფრულებული ფონდების ტიპების ჩამონათვალში არის ასევე პლაკატები თავისი, ესე ვთქვათ, სტატისტიკით 8700-მდე სხვადასხვა დროის და სხვადასხვა პერიოდის პლაკატი არის აქ წარმოდგენილი. აი აქ თემატურად ამ პლაკატების შიგნით შეგიძლიათ კიდე დავიწროთ ფილტრი, რომ აი თქვათ, ეს არის სარეკლამო პლაკატი თუ საარჩევნო თუ პოლიტიკური, ხო? შედარებით რა თქმა უნდა მცირე არის და აქაც რა თქმა უნდა პერიოდი არის სხვადასხვა, ხო? და აი აქ ახლა პრაქტიკული ინსტრუმენტი რო რაღაცნაირად ეს გადავაწყოთ და დაორგანიზოთ არის ისევ რო აი რაღაცა საკვანძო სიტყვით უკვე აი ამ კოლექციის შიგნით რაღაცა მოგძებნოთ და არ ვიცი ახლა შეგვიძლია გავტესტოთ რა ტიპის მაგრამ მაგალითად ხო გარკვეულად პერესტროიკაი მაკუთხით რო ხო ხო აი ცადოთ ნაკლებად გქონია რომ პლაკატის სახით რამე ამ კოლექციაში გარდაქმნაზე იყოს მაგრამ ცადოთ ეგებ ვსდები და ხო არა სამცხეროდ გარდაქმნა პლაკატის სახელად არქებული გაგერჩებით რა ირაკლი რატო მე როდესაც 2 წლის წინ ტელესკოლის გაკვეთილების ილუსტრირებაზე ვმუშაობდი 3 თვე ვმუშავე ინტენსიურად მაშინ დამტირდა ამ პლაკატების გამოყენება და რუსულ არქივებში ვეძებე და ვიპოვე და მაქვს ეს ყველაფერი ჩანიშნული და ახლა ჩვენ მართალია საქართველოსი ცხოვრობთ მაგრამ საქართველოს კავშირში ცხოვრობთ მაშინ იქიდან მოდიოდა ეს იდეები, დირექტივები, ხო, თემები და პლაკატებიც ხონდა პოლიტიკური პლაკატებიც ერთნაირი. იშვიათად რომ ქართველ მხატვრებს რაღაცა პოლიტიკური პლაკატი შეექმნათ. უფრო მეტად, აი მაგალითად ნიანგი შეიძლება ჟურნალი გამოვიყენოთ ჩვენ სამაგისოთ რა, აი ქართულ ნარევი, სამწოური რაღაცა თემები, მაგრამ სხვადასხვა კარგი თემა ეს ნიანგი და ნათია ფირცხალავას ქონდა ეს თემა გატანილი ევროკლიოს ერთ-ერთ კონფერენციაზე და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა, იმიტომ რომ მათთვის ეს ნიანგი იყო კიდევ უცხო და ხო ახალი ჟურნალი და არეგონათ რომ ასეთი მწრავე კრიტიკოსები ყავდა საბჭოთა ხელისუფლებას ქართველი მხატვრების და ჟურნალისტების სახით. ეს იყო მათთვის დიდი აღმოჩენა, ხო. და მე ლინკებს მოუძებნი და სხვათა შორის გადმოწერილი მაქვს ბევრი პლაკატი არქივი მაქვს გაკეთებული სპეციალურად პლაკატის და მე გაგიზიარებ თემაზე შემდეგში. აი აქ როგორც ხედავთ რა თქმა უნდა გარკვეულ ახლა მიუხედავად იმისა რომ ჩვენ შეიძლება ეს არ ჩანდეს რაღაცა განსაკუთრებული და უცნობ და უცხო ახლა მოსწავლეების თავებისთვის ყველაზე მარტივი ტრივიალური საბჭოთა პლაკატიც კი რაღაცა უცნობი ელემენტი და გამოცდილება არის და გარკვეულწილად შეიძლება საინტერესო იყოს და აქ ახლა უცებ სუსტად ამიტომ წავედით რომ აი ამ პლაკატის მაგალითზე შეგვიძლია ნახოთ რა ტიპის პლაკატები არის წარმოდგენილი. აქ არის რა თქმა უნდა 90-იანი წლებისაც და უფრო ძველებიც. აი აქ ეს უკვე საარჩევნო პლაკატების კოლექცია არის და ნუ ეს ახლა რა თქმა უნდა ახლოს არის ჩვენ სამუშაო თემასთან, არჩევნები, პირველი მრავალპარტიული არჩევნები და საარჩევნო პლაკატები. მე შეგვიძლია ვთქვათ, აქ თუნდაც ამ კუთხით გარკვეული მასალები მოვიძიოთ. ლევან თაქთაქიჩუი დადიოდა კუჩებში და ხეებიდან და კედლებიდან ხსნიდა ამ პლაკატებს კოლექციისთვის და მიქონდა ბიბლიოთეკაში, ინახავდა ის ამის დამსახურება, ეს განყოფილება არც არსებობდა. მაგრამ ამანამდე საჯარო ბიბლიოთეკაში და ლამი რამდენიმე ცემეს იმის გამო რომ ხედა ხსნიდა პლაკატებს. და ანუ აქ კიდე უფრო მარტივად რომ აქ ასე ვთქვათ გადავაწყოთ ეს კოლექცია არის რომ უბრალოდ ეს მთელი 1422 პოლიტიკური შინაარსის პლაკატი რაც აქ გამოიტანა უბრალოდ გამოცემის თარიღის მიხედვით გადავაწყოთ ხო ყველაზე ძველიდან ყველაზე ახლისკენ და ანუ აქ ამ შემთხვევაში მე როგორც ქრონოლოგიური სისტემით გვექნება ორგანიზებული აი აქ ხედავთ რომ ყველაზე ძველი 31-ის წლის აღმოჩნდა და აქედან გამომდინარე მე უკვე შეგვიძლია კონკრეტული აცლეულების კონკრეტული ნიმუშები შევარჩიოთ და გამოვიყენოთ ანუ ეს ახლა რა თქმა უნდა საინტერესო
იმუშია ვიზუალური თვალსაზრისით და შეგვიძლია ესე ვთქვათ ანალოგიურად შევხედოთ აი ამ კოლექციას. აქ უკვე 40-იანი წლები ომის თემატიკა, რა თქმა უნდა, წამყვანი და აქ უკვე საარჩევნო საბჭოთა კლასიკური ევატანო კომუნისტებისა და უპარტიოთა ურყევი ბლოკის კანდიდატები გამოსავებად ეს ესე ვთქვათ. რა და უპარტიოთ დაძენდნენ ჯოხი. ევატანო. Ну, აი ესეთი, რა თქმა უნდა, ისევ იქ უბრუნდებით დასაწყისში ახსენებ თემატიკას, რომ საკმაოდ მწირი რესურსები გვაქვს ციფრულად ხელმისაწვდომი, ზოგადად უახლესი ისტორიის და მითუმეტეს ესე კონკრეტულ პერიოდზე, როცა გვაქვს ინტერესი და აქცენტი, მაგრამ ნუ ეს არის ჩვენი მოცემულობა, რომ რაც არის იქიდან გამომდინარე, მაქსიმალურად უნდა ვცადოთ, რომ გამოვიყენოთ და ეფექტიანად გამოვიყენოთ. ცენტრალს იმედია, რომ რაღაცა ელემენტარულად სასარგებლო იყო უკვე ეს მიმოხილვა, რაც გავაკეთეთ, რა არსებობს, რა ტიპის ინსტრუმენტები არსებობს და როგორ შეგვიძლია მათი გამოყენება მინიმუმ მაინც რაღაც სასარგებლო წყაროების ამოქაჩვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ირაკი, ძალიან სასარგებლო იყო ყველა სიტყვა, რა თქმა უნდა. შეგვიძლია ალბათ შევისვენოთ პირველ საათამდე რა სიტყვით. პირველ საათზე დაუბრუნდეთ ჩართულს დავტოვებთ. შეგვიძლია უბრალოდ გამოვხდეთ ხმები. დროებით. შემოგერთებით. ხო, პირველ რიგში ანუ ეს წინა ნაწილში ვისი მომზადებას ვერ მოასწარე ბოდიში, ანუ აი აქ ჩატში ვაგდებ ხა ლინკს, სადაც არის ესე ვთქვათ ქრონოლოგიურად უკვე დაწყობილი 97 წლიდან მოყოლებული 91-12-ის ჩათვლით, აი ეს ახალი ასე ვთქვათ არასაბჭოთა გამოცემები, რომელიც აი ამ საპროტესტო მასობრივ მოძრაობებს და ასე ვთქვათ процессов укавширდება, ძალიან საინტერესო კოლექცია არის, რა თქმა უნდა, ეს არ არის სრული და სრულყოფილი, მაგრამ ძირითადად ტენდენციებს ასახავს და ეს ყოველთვის შეიძლება თქო, სპეტ შეინახოთ ეს ლინკი და აბუქმარქოთ და ეს გამოცემები ძირითადად ძალიან ესე კაფეოთ ასახავს მაშინდელ საქართველოს საზოგადოებაში არსებულ ტენდენციებს, თავისი განსხვავებული ყველა ასე ვთქვათ მიმართულების, პოლიტიკური გემოვნების თუ იდეების რადიკალურიდან დაწყებული ძალიან ასე ვთქვათ თანამედროვე ლიბერალური ჰუმანური ღირებულების მქონე ჯგუფების ჩათვლით, ანუ აი ამ გამოცემებში ყველა მათგან ეს გარკვეული მოქმედება, კვალი და იდეები და კონკრეტული საქმეები შეიძლება დაინახოთ და ძალიან კაფეოთ აჩვენებს ეს მაშინდელი საზოგადოების ღირებულებებს და წენა წარმოდგენებს შეიძლება ასე ითქვას, ანუ ეს ძალიან ესეთი საინტერესო და სასარგებლო კოლექცია, მართალია სულ რაღაც 158 ნომერი არის სხვადასხვა ესეთი გამოცემების. აგონ ეს არის ძალიან მრავალფეროვანი, ზოგიერთი არის 2-3 ნომერი კონკრეტული გაზეთის, რომელიც დაიწყო და მე აღარ გამოსულა, ზოგი უფრო ასე ვთქვათ ძლივი ცხოვრების მქონეა როგორც გაზეთი და გამოცემა და საბოლოო ჯამში აი ამ გარდამავალ პერიოდს ძალიან კარგად და საინტერესოდ აცოცხლებს და ყოველჯერზე ჩვენს და მეც კი რაღაცა უცებ ახალს და საინტერესოს აღმოვაჩენთ ხოლმე, რაც ახლა რა თქმა უნდა პირადად თავიდან გამომდინარე ნაკლებად შეიძლება მახსოვდეს და ახსოვდეს ჩემს თავებს და რა თქმა უნდა მითუმეტეს ბავშვების, რომელიც ეხლა არიან უფროს კლასებში და მათთვის ეს ძალიან შორეული და უცნობი და პერიოდი და თემატიკა შეიძლება იყოს. ეხლა შევიძლია გადავერთოთ რა თქმა უნდა ლექციის ტრენინგის მეორე ნაწილზე, რომელიც ასევე უფრო პრაქტიკული არის და უფრო ალტერნატივა
ტიულია რამდენადაც მიმოხილავ ჩვენს მიერ შექმნილ ციფრულ ზოგადად წყაროების პლატფორმებს ამ განსახილველ ჩვენს პლატფორმებსაც აქვს გარკვეული პრობლემები, პირველ რიგში თემატური, რომ ის არ ეხება სპეციფიკურად გარკვეულ პერიოდს ან გარკვეულ თემას, ძალიან ფართო სპექტრი აქვს მასალების წარმოდგენილი და მათი მრავლესობა შეიძლება კონკრეტული ჩვენი მიმდინარე კონკურსისთვის და საქმიანობისთვის არ იყოს რელევანტური, თუმცა მაგალითის დონეზე შეგვიძლია მაინც შევხედოთ რა გაგვაჩნია ამ კუთხით და ნუ მინიმუმ ერთი მცირე კოლექცია მაინც იქნება ძალიან გამოსადეგი ნებისმიერ აქ მონაწილე პედაგოგისთვის თუ შემდეგ კონკურსის მონაწილე მოსწავლისთვის, რადგან ზუსტად აი ამ გარდამავალ პერიოდს საბჭოთის დასასრულს და ახალ თანამედროვე დამოუკიდებელი საქართველოს რეალობაში გადასვლას უკავშირდება ეს მცირე კოლექცია არის ეპირ ისტორიების, რომელიც თავის სიგრძის მიუხედავად ბევრი იმპულსის მიცემა შეიძლება აღმოჩნდეს. ოღონდ პირველ რიგში რა თქმა უნდა ზოგადად და თეორიულად მოვიხილავ, რას გულისხმობ, როდესაც ჩვენს რესურსებზე საუბრობთ. პირველ რიგში ეს არის საზოგადოებრივი არქივი, რომლის ვთქვათ, შექმნაც ფაქტობრივად ჩვენი ორგანიზაციის გაჩენასთან ერთად იწყება 2010 წლიდან და 2012-13 წლიდან, როგორც ასეთი ეს ციფრული არქივის პირველი ვერსია გაუშვით, შემდეგ გამდინარე იქიდან, რომ არ იყო ის, რაც გვინდოდა შევცვალეთ და ბოლო წლები არის აი ამ ასეთი სახით და ფორმით არსებობს. ანუ ამ პლატფორმის ჩანაფიქრი იყო საკმაოდ ესეთი მარტივი, რადგან როგორც წინა ნაწილში მიმოვიხილეთ, ოფიციალური სახელმწიფო არქივების სისტემა არის ძალიან პრობლემური წვდომის კუთხით, ჩაკეტილი ციფრულად, ფაქტობრივად მინიმალური რესურსები არის წარმოდგენილი. ამის გამო რაღაც ალტერნატივა უნდა არსებობდეს და ამ ალტერნატივამ შეიძლება მერე აიძულოს ეს არქივები, რომ უფრო გახსნები მოქნილი და აი მისაწვდომები გახდნენ. და მეორე ელემენტი, რომელიც ამ არქივის იდეის უკან დგას, უკავშირდება საბჭო მემკვიდრეობას, გამდინარე იქიდან, რომ მეოცე საუკუნის ძირითადი პერიოდის ამცხოვრებ ჩვენმა საზოგადოებამ საბჭოური რეჟიმის და ტოტალიტარიზმის და ფორმაციის ქვეშ გაატარა, ამან შექმნა გარკვეული ვაკუუმი მეხსიერების ფიქსაციის კუთხით. ანუ რადგან ისტორია, მეხსიერება, მეხსიერების პოლიტიკა იყო იდეოლოგიზებული, იდეოლოგიური ჩარჩოს ქვეშ არსებობდა, დიდი ნაწილი რეალურად მიმდინარე პროცესების, რეალურად არსებული ფაქტების, მოვლენების, ამოვლენების მონაწილე ადამიანების რჩებოდა ოფიციალური ჩარჩოს მიღმა და შესაბამისად წყაროებიც, რომელიც ამ პროცესებს ასახავდა, არ მოიაზრებოდა როგორც ღირებულების მქონე, რომ შენახული იყოს და პირადი პერსონალური სივრციდან გადაენაცვლა სკოტ საარქივო კოლექციებში, ხო? გამნაკლისი იყო მარტო ის, რასაც რეჟიმი იდეოლოგიიდან გამომდინარე უშვებდა, მაგალითად ესე პროაქტიურად, ხო? ანუ არქივი და საარქივო წყაროები და ეს ასე ვთქვათ დიდი დოკუმენტური ბაზები სახელმწიფო სისტემის ნაწილად არსებული გულისხმობს არამხოლოდ, რომ ის ინახავს და არქივებს და წყაროებად აქცევს სახელმწიფო ოფიციალურად არსებული ინსტიტუციების მიერ შექმნილ წარმოებულ დოკუმენტაციას, ეს ესე ვთქვათ მუდმივი წყარო არის, რომელიც მუდმივად ივსება და კომპლექტე. ამის გარდა, რა თქმა უნდა, წესით არქივები ეძებენ, აფიქსირებენ, ინახავენ ყველა შესაძლო სფეროში არსებულ დოკუმენტებს, კონკრეტული ადამიანების, ადამიანთა ჯგუფების, არასახელმწიფო საზოგადოებრივი ინსტიტუტების ინიციატივების, ანუ საბოლოო ჯამში ეს საარქივო ბაზები და
სისტემა უნდა ირეგლავდეს არაოფიციალურ მხოლოდ სახელმწიფო ინსტიტუციურ სტრუქტურას, რაც კანონით არის განსაზღვრული და სისტემა პირველ რიგში ამას გულისხმობს, რომ არსებული სახელმწიფო ინსტიტუტები თავის წარმოებულ დოკუმენტაციას შემდეგ ინახავენ და გადასცემენ არქივებს, არამედ ეს უნდა იყოს უფრო ფართო და მთლიანად მთელი საზოგადოების პოლიტიკური და სოციალური პროცესების ანარეკლს უნდა წარმოადგენდეს და აი ამ ხრივ იყო პრობლემა, რომ რა თქმა უნდა რაც რეჟიმისთვის მიუღებელი იყო, რაც რეჟიმისგან არამართულ და არაკონტროლირებად პროცესებს უკავშირდებოდა, ის ვერ მოხდებოდა სახელმწიფო არქივებში, იმ იშვიათ გამონაკლისების გარდა, რომ მაგალითად რა დამიჩნეული იყო, რომ რევოლუციის ისტორია, რევოლუციური მოძრაობა ეს ექცევა ჩარჩოში და არის საშენი ელემენტი შემდეგ ბოლშევიკური ვერსიის მე-19 საუკუნეს. ამ ხრივ სისტემა მუშაობდა, ეძებდა რევოლუციური მოძრაობის მონაწილეების მონაწილეებს, იწერდა მათ მოგონებებს თუ ზეპირჩვენებებს, მათ ხელთ არსებულ დოკუმენტებს, ასე ვთქვათ, გადაიბარებდა ფოტოებს და ამ ხრივ აი ამ სეგმენტში ეს განგზობადობა იყო სხვა ყველა მიმართულებით და მით უმეტეს, როდესაც გვაქვს მთელი დიდი კამპანიები წმენდის, რეპრესიების, პოლიტიკური ტერორის, რა თქმა უნდა იმ სფეროების, იმ სეგმენტის საზოგადოების, ვისაც ეს ეხებოდა, მათი კვალი, მათი ხმები ამ არქივებში ნაკლებად ფიქსირდებოდა, ანუ უშუალოდ თუ არა აი ამ სპეციალურ კგბ-ს ხაზით, როგორც ხვერპლის, სხვა მხრივ არ ჩანანდა ეს ფოტოები ზუსტად, ამიტომ ეხა თემატურადაც ემთხვევა, ანუ არსებულ არქივებშიც კი შემდეგ ამ სხვა რეპრესირებული და რეჟიმისთვის მიუღებელი პირების თუ პროცესების სამსახველი დოკუმენტაცია არა ყველასთვის ხელმისაწვდომი ხდებოდა, მას გამოაცალკევებდნენ, გადაქონდათ ცალკე საცავში და საბოლოო ჯამში ანუ ამას ისე მომიტო წავედეთ დეტალებში და სიღრმეებში, რომ ესეც განაპირობებდა ასეთი არქივის ღია ელექტრონული ყველას თანამონაწილეობაზე გათვლილი სისტემის შენებულობას, რომ აი ეს ვაკუუმი შევავსოთ, ანუ ის რაც ოფიციალური ჩარჩოს მიღმართებოდა, კონკრეტული ადამიანები, მათი საქმიანობა, მათი ბედი, მათი ტრაგედიები, ან თუნდაც პირიქით მიღწევები, რომელიც მაინც იდეოლოგიური თვისესების გამო არ მიიჩნეოდა ოფიციალური ისტორიის ნაწილად, აი შევძლოთ ახლა რომ ეს ამოვსოთ კონკრეტული თითოეული ოჯახის დონეზე არსებული დოკუმენტები, რომლებიც მე-20 საუკუნეს უკავშირდება, თუნდაც ყოველდღიურობის სამსახველი, თუნდაც კონკრეტული ადამიანების ყოფაცხოვრების სამსახველი, ჩვენთვის არის უკვე როგორც ისტორიული წყაროები, ალტერნატიული წყაროები, რომელსაც ჭირდება გადარჩენა, თავმოყრა და ამ შემთხვევაში ეს უფრო ერთხელ მარტივია, რადგან ციფრული ტექნოლოგიები გვაძლევს საშუალებას, რომ ფიზიკური შეგროვება იმდენად არაპირველ ეტაპზე, რამდენად ციფრულად მათი დაცვა მოხდეს, გაციფრულდეს, დამუშავდეს ინფორმაცია და მერე ეს ასე ვთქვათ ყველას საერთო საჯარო არქივად გადაეცეს. ფაქტობრივად ეს არის ის შემდეგ, რაც იგივე პარლამენტის ბიბლიოთეკამაც გააკეთა და დღემდე აკეთებს, ანუ ესე ოჯახებიდან დოკუმენტების ასლების შეგროვებას, ძირითადად იქ მაინც ფოტოებზე არის აქცენტი და ისიც შეგვიძლია შემდეგ დაუბრუნდეთ და როგორც წყარო და როგორც ბაზა საინტერესო რესურსია და ნუ აქ ამ შემთხვევაში ჩვენც ეს სისტემა 2011 წლიდან მოყოლებული ესე დავგეგმეთ და განვავითარეთ და გვაქვს აქ უკვე გარკვეული ნაწილი ჩვენი არქივის ციფრულად გახსნილი და გამოტანილი, ანუ არა იმიტომ რომ არ გვინდა რაღაცა გავხსნათ, არამედ უბრალოდ ეს დროსთან და რესურსებთან არის დაკავშირებული, რომ ეს გაციფრულებული მასალები დამუშავდეს, მომზადდეს, ინფორმაცია ასე ვთქვათ შეივსოს და გაიხსნას, რომ რაღაცა დოკუმენტის თვალსაჩინო დოკუმენტის ფორმით იყოს ხელმისაწვდომი და გამოყენებადი, შეიძლება ასე ითქვას, ხო, რომ მარტო ცალკე აღებული ფოტო თუ წერილობით დოკუმენტი თავისთავად ინფორმაციას ატარებს, მაგრამ ეს მინიმალური ასე ვთქვათ
აღწერის სახის ინფორმაცია აუცილებელი არის, რომ გესმოდეს, ვის უკავშირდება, რა პროცესებს უკავშირდება, რა თემებთან, რა პერიოდთან, რა გეოგრაფიულ, ასე ვთქვათ, არეალებთან არის დაკავშირებული ესა თუ ის დოკუმენტი. ანუ ამ ფორმით არის წარმოდგენილი მთელი ეს მასალები 2010 წლიდან მოყოლებული ლამის მიმდინარე წლის ჩათვლით, რისი დამუშავება და გამოტანაც მოახერხეთ. რიგი ამ კოლექციების არის ძალიან, ასე ვთქვათ, დეტალურად დამუშავებული. რიგი ჯერ კიდევ, ასე ვთქვათ, დამუშავების პროცესშია, მაგრამ მაინც რაღაცა თვალსაჩინო შეიძლება საინტერესო და სასარგებლო აღმოჩნდეს. უბრალოდ აქ პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ მაინც აქცენტი დატვირთვა გამომდინარე ჩვენი კვლევებიდან და აღორძელებული კვლევით პროცესებიდან არის უფრო შედარებით ძველ პერიოდზე, 19 საუკუნის ბოლო, 20-ის დასაწყისი, საბჭოთა პერიოდი, საბჭოთა რეპრესიები, ტოტალიტარიზმი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და აი უკვე საბჭოთის დასასრული გარდამავალი პერიოდი, გვიანი საბჭოთი, რამდენადაც მხოლოდ აი ბოლო წლების განმავლობაში შემოვიდა ჩვენთვის როგორც აქტუალურ და მნიშვნელოვან თემად და რომელზეც ეხლა უკვე სისტემურად გადაწყვეტილი ვარ, რომ იმუშაოთ და პირველ ნაბიჯს გამთ. ამ კუთხესთან რა თქმა უნდა დისბალანსი არის გვიან პერიოდზე და საბჭოთის დასასრულის პერიოდზე შედარებით მცირე რესურსებია წარმოდგენილი. თუმცა რაც არის, ისიც შეიძლება საინტერესო და სასარგებლო იყოს და ვეცდები ამის დემონსტრირებას, უბრალოდ სისტემურად, რომ სხვა მხრივ ახლა მარტო კონკრეტულად ამ კონკურსის და ამ ამოცანების ფარგლებში, რომ არ შევხედოთ ყველა ბაზას და რესურს ზოგადად, რის საშუალებას გვაძლევს. აქ არის სამი მთავარი, ასე ვთქვათ, არქივის, როგორც ასეთ ციფრული არქივის სამი მთავარი ელემენტი, სადაც პირველ რიგში როგორც კოლექციები ესია, ეს დოკუმენტები წარმოდგენილი, ძირითადად ამ კონკრეტული ოჯახის ან კონკრეტული პირის თუ ხშირად არის გარკვეული ინსტიტუციის დოკუმენტები, ხუთი სხვადასხვა საბაზისო ტიპია დოკუმენტის, რომელიც აქ შეგიძლიათ ნახოთ, ფოტო დოკუმენტები, წერილობითი დოკუმენტები, ვიდეო ჩანაწერები, აუდიო ჩანაწერები და ნუ არტეფაქტები, ამ გარკვეული ნივთის ფორმა, რასაც აქვს, მაგრამ როგორც ასეთი ისტორიის ამ თუ იმ ელემენტს და კონკრეტულ პროცესს ასახავს, ხო? აი უბრალოდ მაგალითის დონეზე შეგიძლიათ ნახოთ, რომ აი როგორც არტეფაქტი, აი ეს კონკრეტული ადამიანის მიერ დამზადებული მოდელი ორთქმავალის და ეს ადამიანი იყო რკინიგზის მუშა ინჟინერი, რომელიც პირველი რესპუბლიკის დამსხმელი კრების დეპუტატი იყო, რეპრესირებული. ამ გასაგებია ის, რომ ანუ ეს არტეფაქტი აი ამ ადამიანის მოღვაწეობა შეიძლება ასე ვთქვას ასახავს და აწოცხლებს. ანუ ასეთი ფორმით ხდება ეს ნივთები, როგორც ისტორიული არტეფაქტები ჩვენი არქივის მხედველობის არეში. ანუ ხუთი სხვადასხვა ტიპის დოკუმენტის სპექტრი არის აი აქ წარმოდგენილი, რომელიც აი აქ არქივში არის ხსენებული კოლექციების სახით დაცული, სადაც ხშირად მხოლოდ ფოტო დოკუმენტებია, ხშირად უფრო დაბალანსებული არის სხვადასხვა ტიპის, ასე ვთქვათ, წერილობითი თუ სხვა ვიდეო აუდიო მასალით. თუ გაეცნობეთ შემდეგ, რა თქმა უნდა, თითოეული კოლექციის დონეზე ამას შეხედავთ. ასევე ეს დოკუმენტები არის ვიცილად მაინც ორგანიზებული შემდეგ თემატური პრინციპით, აი მაგალითად თუ აღჭერთ თით საბჭოთა ტერორს, მის ქვემოთ ხედავთ ხსენებულ კოლექციებში არსებული ცალკეული დოკუმენტები, რომელიც ამ თემას შეესაბამება, აი აქ იყრის თავს დამუშავების პარალელურად, ანუ კონკრეტული ადამიანები, რომლებიც საბჭოთა ტოტალიტარიზმის სხვებს წარმოადგენენ, ამ პროცესის ამსახველი დოკუმენტები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მათ შორის ეპირი ისტორიებიც, ანუ რაც დიდ საბჭოთა ტერორს უკავშირდება ამ შემთხვევაში და აქ არის უკვე გასაჯაროვებული და გამოტანილი, ანუ თემატური ფილტრები
შეიძლება ასე თქოს, ან თემატური კატალოგის მოვალეობას ასრულებს ხსენებული განყოფილება და მესამე არის პერსონალიები, ანუ ადამიანები, რომლებიც ფიგურირებენ ამ კონკრეტულ დოკუმენტებში, გამდნარ იქიდან, რომ მათი შექმნილი ან მათ ეხებათ, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი და ყველა პირი არ არის იდენტიფიცირებული, უბრალოდ აქ როგორც ბიოგრაფიების კოლექცია, ისეა წარმოდგენილი ნაწილი მათგანი, მისი კვალი ხსენებული დოკუმენტებში შეიძლება ხდებოდეს და თვითონ ესეც ეს ბიოგრაფიების კოლექციაც თავისი, ასე ვთქვათ, საძიებო ფილტრებით არის წარმოდგენილი, რითაც შეგვიძლია მაგალითად გარკვეული მანიპულაციები ჩავატაროთ და დავაჯგუფოთ ისინი ჩვენთვის საინტერესო კუთხით. და რა თქმა უნდა, არის ჩვეულებრივი საბაზისო ძიების თითოეული ამ კოლექციის შიგნით, ბიოგრაფიების ნაწილში და თემატურშიც, თუმცა თემატური ისედაც გასაგები არის, რომ საძიებო ინსტრუმენტია პირდაპირ და დამატებით ძიება არ ჭირდება, ანუ კოლექციებში ძირითადად, რომ კონკრეტული დოკუმენტის დონეზე რაღაცა მოუძებნოთ საკვანძო სიტყვიდან გამომდინარე ძალიან მარტივად, მაგალითად იგივე გარდაქმნა შეგვიძლია გავტესტოთ. ტერესტროიკა, ახლა ზეპირაცა თქონა, არ მახსოვს რა ტიპის მასალასთან შეიძლება ფიგურირებდეს. სამწუხაროდ ეს კონკრეტული არ არის წარმოდგენილი, ნუ ანუ ეს არის ესე ვთქვათ, როგორც ასეთი ციფრული პლატფორმა არქივის სხვადასხვა ტიპის მასალების. მეორე, ასე ვთქვათ, ანალოგიური როგორც სხვა სპეციფიკური ტიპის კოლექცია დოკუმენტების და წყაროების, ეს არის უშუალოდ ჩვენს მთავარ საინფორმაციო საიტზე ორგანიზაციის ინტეგრირებული, რომელსაც ხედავთ axolab.gz-ზე, პლატფორმა მეოცე, სადაც ხანგრძლივი მუშაობის და კონსულტაციების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ შედეგად შექმნით აი ბოლო ორი საუკუნის ესეთი გარკვეული ტაიმლაინი, ეს რა ასე ერთი წლიდან დაწყებული 91-ის ჩათვლით, პერიოდიზაცია და ამ პერიოდების ქვეშ თემატიკა, რომელიც ასე ვთქვათ ისტორიული, სოციალური, პოლიტიკური პროცესების კუთხით არის ესე ვთქვათ მონიშნული და მასთან დაკავშირებული რაღაცა ამ ეტაპზე პირველადი საბაზისო დოკუმენტების თუ წყაროების კუთხით დაკავშირებული მასალები. ანუ ეს არის უფრო ახალი პლატფორმა, უფრო სპეციფიკურად სწავლებაზე ორიენტირებული, სკოლაზე პედაგოგებისთვის, მოსწავლეებისთვის, ვისაც უახლეს ისტორიაზე სჭირდება უფრო მეტი გაიგოს და უფრო მეტ მასალაზე კონდეს თომა, რა თქმა უნდა, ჩარჩო არის ამისთვის მომზადებული და ხა ამ წუთას არსებული დოკუმენტების რაოდენობით ჯერ ვერ წინავს, მაგრამ მუდმივად ამას მომატებს და განსაკუთრებით უკვე მომდევნო წლიდან იანვრიდან მოყოლებული გაცილებით მეტი დოკუმენტი იქნება წარმოდგენილი, რომელსაც ახლა ვასკანერებ ჩვენი ბიბლიოთეკის, ანუ უშუალოდ ჩვენს მიერ შეგროვილი მასალების გაციფრულებას ვაკეთებთ ახლა და რაღაც ერთი 100-150 ახალი წიგნი თუ გარკვეული ტიპის დოკუმენტი დაემატება და ანუ ეს არის ასევე გარკვეული რესურსი, რომ სხვადასხვა პერიოდის სხვადასხვა პროცესების ამსახველი სხვადასხვა ტიპის დოკუმენტები იქნება, ეს არქივო დოკუმენტები თუ ლიტერატურა თუ ასე ვთქვათ კვლევები თანამედროვე, რომელიც ამ პერიოდს ეხება, ხო, ანუ აი აქ უკვე ქრონოლოგიურად და თემატურად არის დალაგებული და მიმული და დაკავშირებული ხსენებულ პერიოდს, აი მაგალითად იგივე პირველი რესპუბლიკის პერიოდთან დაკავშირებით შედარებით მეტი თანამედროვე ციფრული მასალა კვლევების სახით ხელმისაწვდომი და აი მაგალითად ჩვენი ერთ-ერთი ბოლო გამოცემა, რომელიც საქალაქო თვითმართველობის ისტორიას ეხება ჩვენ 21 წლებში, აი აქ ძალიანაც არის ესე ვთქვათ, როგორც ელექტრონული რესურსი მიმული და შეგიძლიათ
გადმოწეროთ და გამოიყენოთ, გაეცნოთ თითოეულ აი ამ ნაწილში, სადაც ხედავთ, რომ არის უკვე გარკვეული დოკუმენტაცია დაკავშირებული და მიგმული, შეგიძლიათ მისით ისარგებლოთ, იგივე თქვა დიდტერორთან ორტომეული, რომელიც წინა წლებში გამოიცა, არის აქტიანად ციფრულად წარმოდგენილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ აი ახ 99-91 წლებზე, რა თქმა უნდა, შედარებით ნაკლებია ჯერჯერობით ლიტერატურა, მარტო ორი ესეთი არსებული ფუნდამენტური ნაშრომი არის ათვირთული და დაკავშირებული, თუმცა რა თქმა უნდა შეიძლებათ კი არ გაქვთ აქამდე ციფრულად ეს გამოცემები. სტივენ ჯონსის ასე ვთქვათ ნაშრომი 95-2011 წლების პოლიტიკური პროცესების შესახებ და ასევე დიმიტრი შველიძის 97-92 წლების პოლიტიკური ისტორია, ეს ორი ასე ვთქვათ საორიენტაციო შეგვიძლიათ გადმოწეროთ და გამოიყენოთ და გარკვეული ასე ვთქვათ მიმართულებების კვლევისთვის და გამოვებისთვის გამოგადგება. ანუ ეს ძირითადად ეს ორი ასე ვთქვათ რესურსი შეიძლება იყოს საინტერესო და სასარგებლო თქვენთვის და ახლა ისევ რომ დაუბრუნდეთ არქივს და როგორც თქვით, რომ ანუ ჩვენ 2010-ში დავიწყეთ ამ ტიპის მუშაობა და ეს კოლექციების მობილიზება, სტატისტიკა რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში რამდენი ერთეული სხვადასხვა ტიპის დოკუმენტი გვაქვს. ჩვენთვისაც ჯერ კიდევ უცნობია რამდენადაც ანუ ყველა კოლექცია ზუსტად არ დამუშავდება და ასეთი ფორმით არ გასაჯაროვდება მთლიანი სტატისტიკა, რთული დასათვლელი არის. ამ ეტაპზე ხედავთ, რომ არც თუ ბევრია წარმოდგენილი, თუმცა უხეშად რო ვთქვათ, ეს არის ნუ მაქსიმუმ ალბათ მესამედი იმისა, რაც საბოლოო ჯამში გვაქვს და რაც უნდა გადამუშავდეს, მომზადდეს გასაჯაროებისთვის, აითვირთოს, ინფორმაცია შეივსოს, ანუ ამ კუთხით ძალიან დიდი სამუშაო გვაქვს და რა თქმა უნდა ჩვენ რესურსები ამ ყველაფერს დიდად არ ყოფნის და ამიტომ შედარებით ესე მდორემდორედ მიდის აი ამ ციფრულ პლატფორმაზე აი ამ წყაროების გასაჯაროება და მაქსიმალურად ყველასთვის ღიად და ხელმისაწვდომად გამოტანა. და რადგან წინაჯერზე არსებულ ციფრულ რესურსებზე საუბრის დროს ისევ ფოტოებზე და ვიზუალურ მასალაზე დიდი დრო ვერ დაუთმეთ, ისევ შეგვიძლია ამ თემას მიუბრუნდეთ და აი ხსენებული ციფრული კოლექცია პარლამენტის ბიბლიოთეკის ასევე შეგვიძლია როგორც პარალელური ალტერნატიული რესურსი განვიხილოთ, სადაც არის რა თქმა უნდა კოლექციები ძალიან დიდარი ამ შემთხვევაში და რაც თავარია ღიად არსებული ფოტო მასალების, რაც სხვადასხვა პერიოდს ასახავს და მათ შორის რა თქმა უნდა 80-იან და 90-იან წლებსაც კი. ანუ ამ შემთხვევაში ხედავთ, რომ საუბარია 200.000-მდე სხვადასხვა შინაარსის შეიძლება ითქვას ფოტომასალაზე, რომლის შიგნითაც თავისთავად ძიება შეიძლება, ოღონ ისევ ხსენებული საკვანძო სიტყვების გამოყენებით და აი 80-იან 90-იანების მიჯნას რაც შეეხება, აქ პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ არის რამდენიმე კოლექცია, რომელიც ფოტოგრაფის, რომელიც ძალიან სწორედ კარგად ასახავს ამ პერიოდს, თავისი მოცულობიდან გამომდინარე პირველ რიგში აქ ჩანს უბრალოდ, ეს არის ჯემალ კასრაძის და შახა ივაზოვის ფოტოები, რომელიც აი ამ პერიოდის ქრონიკებია, შეიძლება ასე ითქვას, და ის შეგვიძლია რა თქმა უნდა გადავაწყოთ და მაშინვე რა თქმა უნდა ნაცნობი სცენები და ასე პროცესები და მოვლენები ამოვა წინა პლანზე. ხედავთ, ხო, აი 90-იანების კლასიკური სიუჟეტები და ასე შემდეგ და ანუ ამ ხრივ აქ არის რესურსი, რომ ვიზუალური
კუთხით გარკვეული ვთქვათ პერსპექტივები შევივსოთ, გამოვიყენოთ სხვადასხვა პროექტი იქნება ეს თუ სხვადასხვა ტიპის აქტივობაში და გარდა კასრაძის და აივაზოვისა აქ არის ასევე საინტერესო კოლექცია ნაზი გაბაიძის, რომელიც იყო ესე ვთქვათ მოყვარული და არის ფოტოგრაფი, რომელიცაც ამ პერიოდის 80-იანების ბოლოს 90-იანების დასაწყისის მთელი ეს დუღილი რაც ქუჩაში არის და რაც ხდება ხშირად მონაწილეობდა და იღებდა ფირზე და ეს მასალები შეიძლებათ ნახოთ და ისარგებლოთ და გამოიყენოთ. ანუ ეს როგორც ასეთი ვიზუალური ინსპირაციისთვის მოსწავლეები იქნებიან ეს თუ უშუალოდ ნაშრომების და ნამუშევრების ილუსტრირებისთვის, ანუ თავისთავად ეს კოლექციაც არის ძალიან გამოსადეგი. და მესამე მინი ვთქვათ რესურსი, რომელზეც წინა ჯერზეც ვისაუბრე, უკავშირდება ისევ რა თქმა უნდა ჩვენს საზოგადოებრივ არქივს და ჩვენ კვლევით საქმიანობას. აქ როგორც თქვით არის სხვადასხვა ხუთი ტიპის დოკუმენტების სპექტრი, მათ შორის ვიდეო მასალები და ეს ვიდეო მასალები ძირითადად არის ზეპირი ისტორიები, რომლებსაც ჩვენ ვიწერთ ამ სხვადასხვა პროცესების მონაწილე თვითმხილველ ადამიანებთან, რა თქმა უნდა ძირითადი ნაწილი მაინც საბჭოურ ტოტალიტარისტთან და რეპრესიებთან დაკავშირებული ზეპირი ისტორიებია, მაგრამ რადგან უკვე ამ ბოლო წლების განმავლობაში რა თქმა უნდა ჩვენი ფოკუსი გაფართოვდა და ასევე ამ ფოკუსში გნით გამოიკვეთა გვიანი საბჭოეთის აქტუალობა ამ კუთხითაც მუშაობს და მიმდინარე წლის განმავლობაში ჩვენი ორგანიზაცია იყო საინტერესო პროექტის პარტნიორი ადგილზე საქართველოში, რომლის აქცენტიც არის ზუსტად ის, რაზეც ჩვენ დღეს საუბრობთ, ანუ საბჭოეთის დასასრული ტრანზიციის გარდამავალი პერიოდი 89-11 წლების განმავლობაში, როდესაც სისტემა იყევა და იშლება და ახალ რეალობაში გადასვლა, რომელს რა დროსაც მიმდინარე პროცესები საბჭოთა სამ სხვადასხვა პოსტსაბჭოთა რესპუბლიკაში შეგვიძლია ვთქვათ, უკრაინაში, ბელარუსში და საქართველოში, ცადეთ რომ შეგვეხედა ამისთვის ამ პროცესების მოწმე თვითხილველი მონაწილე ადამიანების თვალით და მათთან ჩავწერეთ ზეპირ ისტორიები თითოეული ამ ქვეყნის მონაწილე პარტნიორმა ორგანიზაციებმა 5-6 და საქართველოდანაც ჩვენ ვიმუშავეთ ზეპირ ისტორიებზე და საბოლოო ჯამში აი ეს პატარა კოლექცია დაგროვდა, სადაც 15-დან 20-მდე ამ სამი სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები, ვინც იმ პერიოდში ან აქტიურად იყვნენ ჩართული ცვლილებების პროცესში, ან ახსოვთ და აპირდებოდნენ რა როგორ იყო, ყვებიან, იხსენებენ, მსჯელობენ ამ პერიოდზე, ანუ რა მოხდა, რატომ, როგორ, რა შეიცვალა, რა მიმართულებით იყო ეს ცვლილებები, რა კვალი დატოვა მან კონკრეტულად ამ ადამიანებზე და ზოგადად საზოგადოებაზე. ანუ რა თქმა უნდა აქ ამ შემთხვევაში თლიანი ჩანაწერები ჯერ არ არის წარმოდგენილი, რადგანაც ამ პროექტის მიზანი იყო, რომ ეს გახდეს როგორც პატარა ალტერნატიული რესურსი სკოლაში სწავლებისთვის. ანუ და შესაბამისად, რა თქმა უნდა, 2 საათიანი ჩანაწერი როგორც რესურსი, რომლის მარტივად გამოყენება საგაგოთილო ფორმატში შეიძლება რთულად წარმოსადგენია, ამიტომ ეს ისტორიები არის შეკვეცილი ფორმით წარმოდგენილი 15-დან 20-მდე და ესეც საკმაოდ ბევრია მონაკვეთები, სადაც ეს ძირითადი აქცენტები, ძირითადი საინტერესო ესეთი სახასიათო მონაკვეთები არის ამოღებული. Ну ახლა მაგალითად
რა ტიპის ინფორმაციასთან, რა ხედვებთან, რა პერსპექტივასთან გვაქვს საქმე აქ საქართველოსთან არსებული რესპონდენტების კუთხით შეგვიძლია დავაკვირდეთ. აქ არის თქვა გურამ წილახაშვილის ფოტოგრაფის ზეპირი ისტორია, რომელიც აქტიურად ადევნებდა თვალს ამ პერიოდში მიმდინარე მოვლენების პროცესებს, იღებდა მასაც აი უნიკალური ფოტოკოლექცია აქ ამ კუთხით ჩვეულებრივ თუნდაც სხვა ცხოვრების დონეზე, რა ხდება 80-იანებში და 90-იანებში, და ძალიან საინტერესო იქცენებს ამ პროცესებს დავით ჭედლიძე, რომელიც ახლა ჟურნალისტია და მაშინ ძალიან აქტიურად იყო ჩაბმული საპროტესტო სობრივ მოძრაობაში 80-იანების ბოლოს, და ამასაც ძალიან საინტერესო და უნიკალური გამოცდილება და აქცენტები აქვს. ზვიად ქორიძე, რომელიც ჟურნალისტი იყო მაშინ ახალგაზრდა და ანუ აქ შერჩეულ მონაკვეთში საუბრობს მედიის კუთხით, რა ხდება, რა ტიპის პროცესები მიდის 80-იანების განმავლობაში, 80-იანების ბოლოს, 90-იანების დასაწყისში. ნუ ფიქრია ჩიხრაძე, რომელიც ერთ-ერთი ლიდერი იყო სტუდენტური ასე თქვა საპროტესტო მოძრაობის და შემდეგ აქტიური პოლიტიკოსი, და მისი ზეპირი ისტორიის ფრაგმენტი არის აქ წარმოდგენილი ზუსტად ამ მიზანდასახულობით. ფაათ ზაქარიაშვილი, რომელიც დღეს როგორც კონფლიქტოლოგი, ესეა ცნობილი გამდინარე მისი მთელი საქმიანობიდან 90-იანი წლების განმავლობაში, ჩვენი ომების და ეთნიკური კონფლიქტების ფონზე. თუმცა აქ მისი ისტორია არის ძალიან საინტერესო და სპეციფიკური კუთხით, რადგანაც ის სასულიერო სემინარიის სტუდენტი იყო ხსენებულ წლებში 80-იანების ბოლოს, და ამ კუთხით იხსენებს და აღწერს მაშინ საქართველოში და არ მხოლოდ საქართველოში მიმდინარე პროცესებს. და აქვე არის ნანა იაშვილი, რომლის ვიდეო ჩანაწერი არ არის, აუდიო ფორმატზე იყო მხოლოდ თანახმა, ანუ რომელიც იხსენებს კონკრეტულად უკვე ამ ჩავარდნილი შეიძლება ითქვას ტრანზიციის გამო და იმ კატასტროფის გამო, რაც დაგრიალდა საქართველოში და თბილისში, რა მდგომარეობა იყო ზოგადად და როგორ აისახა ეს მიუსაფარ ბავშთა პრობლემის ძალიან ესე კრიტიკული სახით არსებობაზე, და როგორ დაიწყო მან და მისმა მეგობრების ჯგუფმა მიუსაფარ ბავშთა დახმარების ორგანიზება, ანუ სუფთა სამოხალისო სამოქალაქო აქტივიზმის დონეზე. კი ბატონო, ჩვენი კოლეგა, ესო ჩემი სკოლა დამთავრებული მიცა კუბდიანის კლასელია და ვეკუას სკოლაში 52-ში გეოგრაფიას ასწავლიდა, მიატოვა ყველაფერი და აი ეს ქუჩაში ასე ხელით და კრებდა ბავშვებს და აგროვებდა და ნუ რაღაცა მოკლედ საოცრება გააკეთა ამ ქალბარა. კი ბატონო, და აი მარ ძალიან ასე ვთქვათ ემოციური და სულიშანძრელი იყო მისი ასე ვთქვათ მოგონება და გამოცდილება ამ კუთხით. ანუ აი ეს ასე ვთქვათ მცირე კოლექცია შეიძლება ითქვას არის ძალიან პირდაპირ შეიძლება ითქვას რელევანტური მიმდინარე კონკურსისთვის, და ამ კუთხით როგორც პედაგოგების, ისე მოსწავლეებისთვის ევრი აქცენტის გამოკვეთისთვის. აქ მაგ რა თქმა უნდა მხოლოდ საქართველოდან რესპონდენტებზე ვისაუბრეთ და შეგიძლიათ ნახოთ და გაეცნოთ ასევე უკრაინის და ბელარუსის ხარის შეიძლება ესე თქვას წარმომადგენლების პერსპექტივებსაც. ბელარუსების შემთხვევაში ჩანაწერები რუსულენოვანი არის და მეტნაკლებად რა თქმა უნდა უფრო გასაგები, უკრაინელების უკრაინულად, თუმცა ნელ-ნელა ემატება როგორც ჩვენსაც ასევე ბელარუსებისა და უკრაინელებისაც ინგლისური სუბტიტრები, და რა თქმა უნდა ახლა როცა ენა რუსული ენა არის უცხო ენა ჩვენი ახალი თაობებისთვის, საბედნიეროდ ვერ შეძლებენ ისინი პირდაპირ ამ ჩანაწერების მოსმენას და ეს სუბტიტრები მაინც დაეხმარებათ მის შინაარსის გაგებისთვის. ანუ ეს ასე ვთქვათ პატარა პაკეტი ზეპირი ისტორიების, კონკრეტული ადამიანების პერსპექტივების, ასევე ძალიან კაფიოდ უკავშირდება ჩვენს მიმდინარე ამოცანას, და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბევრი აქცენტის გამოკვეთაში
გამოგადგებათ, გამოიყენებთ მას და თავისთავად ზუსტად იმიტომ შეიქმნა ეს კოლექციაც, რომ პირველ რიგში სკოლაში ამან შექმნას გარკვეული დამხმარე რესურსად იქცეს ეს სწავლებაში, ხო, როცა რა თქმა უნდა ამ კონკრეტული ადამიანების ისტორიები, მათი პირადი თავგადასავალი შეიძლება ითქვას, არის ის ემოციური საშენი ელემენტი, რაც მოსწავლეს დაეხმარება, რომ მთელი პერიოდის შესახებ გარკვეული წარმოდგენა შეიქმნას. ანუ ეს ლინკიც არის ჩატში და შეგიძლიათ გახსნათ და დაიმახსოვროთ და ამ კუთხით რა თქმა უნდა ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას და გაცილებით მეტი რესპონდენტი გვეყოლება და ჩანაწერი იქნება და რა თქმა უნდა მთლიანი ჩანაწერები, ანუ ჩვენ შემთხვევაში ხო ამ ხუთივე რესპონდენტის, ექვსივე რესპონდენტის ჩანაწერები, თითოეული ეს ისტორია არის ლამის 2 საათი, 2 საათ ნახევარი, 3 საათიც კი მთლიანი მასალაც უფრო ესეთი კლასიკური საარქივო ფორმით დაიდება მთავარ გვერდზე, ანუ ჩვენი არქივის საიტზე და მერე ამისი გაცნობის და მთლიანად გამოყენების საშუალებაც გექნებათ. ანუ პრინციპში ძირითადად აი ეს არის ისი ჩვენებასა დემონსტრირებათ შემეძლო და რა თქმა უნდა კითხვებისთვის და დამატებითი მოსაზრებებისთვის და ინტერესისთვისაც გვრჩება და სიამოვნებით შეგვიძლია გადავერთოთ ამ ფორმატს. ძალიან დიდი მადლობა. როგორც ირაკლი თქვა, ახლა შეგვიძლია კითხები დაუსვათ. ლინკებიც ჩაგვიგდო ირაკლიმ ჩატში, შეგვიძლია შეინახოთ. თუმცა მეც გავაზიარებ მოგვიანებით კიდევ ერთხელ ჯგუფში. ყოველ შემთხვევაში. აი, კიდევ არქივს. შეიძლება, შეიძლება. მოგესალმებით, გამარჯობათ. ესეთი კითხვა აქვს, ახლა პრაქტიკულად ინტერვიუების ჩაწერის დროს თუ სწორად ვთქვი, ხას არ ვიცი ახლა. აი მაგალითად ჩარშა მქონდა ერთ-ერთი ინტერვიუ და რაღაც აი ვერ მოახერხეთ ეს ინტერვიუერის გახსნა, რაღაცნაირად ჩაკეტილი იყო და ვერ მივაგერით იმ გზას, რომელსაც უკეთეს ინფორმაციას მოგცემდა, ასე ვთქვათ. და რაღაც გულდაწყვეტილი დარჩი, რა და ვიცი რომ დიდი მასალის ამოღება შეიძლება 93 წლის ქალბატონი ჩავწერეთ. ხო და რამე ხრიკი ხო არ არის ისეთი ანა ფსიქოლოგიური მიდგომა, რომ რაღაცა თან ეს აი ძალიან ბევრი რაღაცა აქვს გადატანილი და როგორც ჩანს ემოციურად ისე ვიქიყო რა და ვერ გავხსენით და თუ შეიძლება რამე რჩევა რომ მოგცეთ რა. ბატონო, ეს ძალიან საინტერესო კითხვა არის და იდეაში ცალკე ტრენინგის თემაა და ერთი ტრენინგიც არ ყოფნის, ზეპირ ისტორიაზე მუშაობის ტექნიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი. როგორც ასეთი ცალკე დარგია, ხო, შეიძლება ასე ითქვას, ჩვენთან ჩვენთვის არის ცოტა შედარებით ახალი და უცხო, 90-იანი წლებიდან მოყოლებული შემოდის ჩვენს რეალობაში, თუმცა დასავლეთში ეს არის უკვე ხანგრძლივი ტრადიციის მქონე და როგორც ასეთი ცალკე მიმართულება და ის შეიძლება წარმოვიდგინოთ, ანუ ეს ძალიან სპეციფიკური საკითხი არის, ან ძალიან ბევრი რამ არის დაკავშირებული კონკრეტულ მოცემულობასთან, ანუ რესპონდენტი ვინ არის, რა გარემოში გვაქვს ცდელობა ზეპირ ისტორიის ჩაწერის და ძალიან ბევრი როგორ შეიძლება ითქვას ირაციონალური ფაქტორი მოქმედებს, ხო, იმ კონკრეტული მომენტის ემოციური განწყობა რესპონდენტი შეიძლება აღმოჩნდეს ხელშემშლელი და არ გაიხსნას და ვერ გაიხსნას. ჩაწერის კუთხით ასევე, ანუ რა ტექნიკას ვიყენებთ ჩაწერისთვის, ესეც შეიძლება აღმოჩნდეს გარკვეულწილად ხელშემშლელი, ანუ კამერამ ან ჩამწერმო მოწყობილებამ შეიძლება პირდაპირ ან ქვეცნობიერად დააფრთხოს რესპონდენტი და არ განაწყოს ის სასაუბროთ. ბევრი რამე არის ინტერვიუერზე, ანუ ვინც იწერს ამ ისტორიას, ვინც მიმართავს კონკრეტულ ადამიანს, რომ მისი გამოცდილება, მისი ნანახი, მისი განცდილი გაუზიაროს, ანუ ეს თვითონ პიროვნულად მას უნდა ჰქონდეს გარკვეული ასე ვთქვათ, უნარჩვევები და ასევე უნდა იყოს კომუნიკაბელური, რომ მაქსიმალურად შეუწყოს ხელი რესპონდენტისთვის კარგი გარემოს შექმნას,
გახსნას, ნდობას იწვევდეს, ემოციური თანადგომის გარკვეულ, ასე ვთქვათ, სიგნალებს უზიარებდეს, ხო? ანუ ამიტომ რომ ძალიან რთული არის, ეს არის ერთი მხრივ თეორიულად, რა თქმა უნდა, ბევრი რამ შეიძლება ისწავლო, სანამ დაიწყო მუშაობას როგორც ინტერვიუერი ზეპრისტორიებზე, მაგრამ ასევე ბევრი რამ უშუალოდ პრაქტიკაში გამომუშავდება, ჩვევები, მიდგომები, რომელიც მერე როცა დიდი ხანი მუშაობა სფეროში და ბევრი სტუდენტთან გაქვს დამუშავება, როგორც ესეთი ბუნებრივი ესე ნაწილი ხდება შენი, რომ უკვე ვერც კი ასნობიერებ, რომ ეს რაღაცნაირი ტექნიკის ნაწილია, ხო? და მე გონია პირიქით და ხშირად მე დავკვირვები ვარ და მე ხუმრობ ხოლმე ამაზე, რომ რაღაცნაირად როცა ბევრ ადამიანთან და მითუმეტეს ტრავმული წარსულის მქონე, ხო? ანუ რეპრესირებულ ან ომის მსხვერპლთან ან ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ესეთ სპეციფიკურ ძალიან ძიმე კატეგორიის სტუდენტებთან გაქვს ხანძლი მუშაობის გამოცდილება, მე რაღაცნაირად, ეს რა თქმა უნდა რეალური არ არის, მაგრამ გიჩნდება ესეთი შეგრძნება, რომ გარკვეულწილად აურა გაქვს, რაც გეხმარება, რომ ეს სტუდენტი გახსნა და განაცხადა და ისე რომ არც სთხო შენ ვინმესო რაღაცა ზეპირისტორია გაგიზიაროს, თვითონ მოდიან და თვითონ იწყებენ ლაპარაკს შენთან და თავის თავგადასავალს გიზიარებენ, ეს რა თქმა უნდა ანუ პირდაპირ ესე თქვათ სინამდვილე არ არის, იმიტომ რომ რეალურად მე შენ როგორც ინტერვიუერი და გამოცდილი ინტერვიუერი ნებისმიერ პირად ესეთ უშუალო საუბარსაც კი რატომღაც მე როგორ ამ ფორმატში უყურებ, რომ აი ადამიანი რაღაცას გიყვება, შენ საკუთარ თავს როგორც ინტერვიუერი ესე აღიქონდა, აფიქსირებ, რა თქმა უნდა. და როლში შეიძლება ხდება. კი, ანუ ბევრი რამ არის, ანუ როგორც ესე თქვა ტექნიკა, რომ ისეთ დროს უნდა შეხვდე რესპონდენტს, რომ გარკვეულწილად სასაუბროთ განწყობისთვის შესაძერისი იყოს და მზად იყოს, დაღლილი არ უნდა იყოს, ემოციურად გაღიზიანებული არ უნდა იყოს, სად ხვდები, ეს რა მნიშვნელოვანი არის და ყოველთვის შეუბია, რომ მისთვის ყველაზე კომფორტული გარემო რაც არის, იქ მოხდეს ეს, ანუ აქეთ არ უნდა დაიბარო, რაღაცა საჯარო ადგილას არ უნდა შეხვდე ისეთ რაღაცა გამაღიზიან ანებლებით დაწერტული სივრცე არ უნდა იყოს, პირიქით ყველაფერი ხელს უნდა უწყობდეს ძალიან ახლო უშუალო ნდობის გარემოს გამოყალიბებას და რესპონდენტი როგორც წესი თავს ყველაზე უსაფრთხოდ, დაცულად, კომფორტულად გრძნობს თავის პირად სივრცეში, ანუ სახლში. თუმცა ესეც არ არის პანაცეა, რომ აუცილებლად სახლში გამოვა კარგი ჩანაწერი და რესპონდენტი გაიხსნება, თუ კი ის მარტო არ არის ამ მომენტში, ხო? ანუ ხშირად არის, რომ როცა განსაკუთრებით ტრავმულ წარსულს უკავშირდება, შეიძლება გარემო მისთვის იყოს ესეთი კომფორტული პირადი მის სახლში, მაგრამ როდესაც ოჯახის წევრები არიან ირგვლივ და მარტო ვერ რჩებით, ეს შემოფერხებელი არის, რაც არ განაცხობს რესპონდენტს, რომ გაიხსნას და აუცილებელია მაინც რომ იყოს აი ესეთი პირისპირ ურთიერთობა ძალიან კომფორტულ გარემოში ინტერვიუერსა და რესპონდენტს შორის, რომ აი ყველა შემოფერხებელი დამაღიზიანებელი გარე ემოციური ფაქტორი გამოირიცხოს, რომ სხვა ადამიანებმა არ შეუშალონ ხელი, უცხოდ არ უნდა გრძნობდეს ამ გარემოში თავს, ჩამწერი ტექნოლოგია, ტექნიკა არ უნდა აღიზიანებდეს, ანუ ყოველწუთას არ უნდა შეახსენებდეს, რომ ეს ფიქსირდება, ეს იწერება და ანუ აიძულებდეს მას, რომ იყოს ესეთი გაწონასწორებული და ოფიციალური, ხო? ანუ უფრო პირიქით, კომფორტული უნდა იყოს ეს ჩაწერის ტექნიკა, ამიტომ ყოველთვის არის დავარვა, სჯობია, რომ აუდიოზე ჩავიწეროთ თუ ვიდეო გადაღებით გავაკეთოთ, რა თქმა უნდა აუდიო უფრო მარტივია და რესპონდენტს ყოველთვის ავიწყდება ძალიან მალე, რომ ეს დიქტოფონი, რომელიც იქ მაგიდაზე დევს, იწერს. ანუ იწერს, ანუ იმიტომ კი არ ავიწყდება, რომ არ უნდა იწოდეს, რომ იწერა. უბრალოდ ყურადღებას აღარ იტაცებს და არ შეახსენებს მუდმივად, რომ აი მე აქა ვარ. თუმცა ამ შემთხვევაში აუდიო ჩანაწერი, როდესაც გვაქვს, ჩვენ კარგავთ ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს, როცა გამოსახულებაც ძალიან დევს ყובה. ხო, ანუ ხმა თავისთავად და ინფორმაცია ფიქსირდება, თუმცა ადამიანი როდესაც აი ხა ჩვენ ეკრანზე ვხედავთ ერთმანეთს, ხო, მისი გამომეტყველება, ჟესტიკულაცია,
ემოცია თავისთავად სასურველი არის, რომ თლიანად შენარჩუნდეს და შეინახოს და ვიდეო ჩაწერა არის ამ კუთხით ყველაზე ასე ვთქვათ მაქსიმალური საშუალება და ყოველთვის სასურველია რომ მაინც ვიდეო ჩაწერი იყოს და ვიდეოსთვის შესაბამისად განეწყოს რესპონდენტი და ოღონდ ეს ვიდეო ჩამწერი არ უნდა იყოს ძალიან გამაგრიზიანებელი, ანუ სპეციალური განათლებები, დიდი ტექნიკა, ბევრი ადამიანი ასა მშლის ხელს, რომ რესპონდენტი მაქსიმალურად გაიხსნას. ანუ ბევრი დეტალია, ბევრი რაციონალური და ირაციონალური ფაქტორი, ამიტომ მართლა ამ თემაზე, ზეპირ ისტორიაზე, ზეპირ წყაროსთან მუშაობაზე საჭიროა კიდე ცალკე, ასე ვთქვათ, ეს თუნდაც მინიმუმ ერთი ესეთი სატრენინგო ფორმატში შეხვედრა, რომ აი ეს თეორი თეორიული საბაზისო ელემენტები იყოს გასაგები, ოღონდ დანარჩენი მეორე ბევრი რამ პრაქტიკაზეა დამოკიდებული. სანამ კონკრეტული ადამიანი არ იმუშავებს და 1-5-10 რესპონდენტთან არ ექნება ურთიერთობა ამ ფორმატში, ესე დასწავლა ძალიან რთული არის. ანუ საკუთარ პრაქტიკაში უნდა გამომუშავდეს მეორე საუკეთესო მიდგომები და ჩვევები. ირაკლი, შეიძლება ერთად ჩაგერთოთ. მე წლების განმავლობაში მუშაობდი ტელეხელოვნების კოლეჯში, სადაც გამზადებდი ტელეჟურნალისტებს. და ესე იგი, ჩვენ ვიჭირდებოდა იმას, რომ ესწავლა ბავშვს ინტერვიუს აღება, ელემენტარული ინტერვიუს აღება და ძალიან ბევრს ვარჯიშობდნენ ამაზე, სხვადასხვა თემაზე, სხვადასხვა ადამიანებთან, იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად იყო ძალიან მნიშვნელოვანი და პირველი რესპონდენტები ვიყავით მასწავლებლები, ჩვენზე სწავლობდნენ რა და რაღაც ამბებს ვაყოლებდნენ. აი პეტრიჩკის დამაგრებიდან, მიკროფონის დაჭერიდან, იმის კადრის დაჭერიდან, ასე შემდეგ, კითხვების დასმა და მთელი ამბავ. ეს ძალი ხელოვნება, ასე ადგილი არ არის და დავიწე. იქნება მიფიქროთ ამაზე, თუ ვინმე ძალიან უნდა რომ ასეთი ისტორიები ჩაიწეროს მასწავლებელს ან მოსწავლეებს, ცოტა უნდა ივარ. კე ძალიან სასურველი არის და ყველაზე კარგი გზა არის რომ მოსწავლეები აი ამ ისტორიით დავაინტერესოთ, იმიტომ რომ პირველ რიგში ადამიანის მისი ცხოვრების, მისი თავგადასავლის გზით უფრო მარტივად გებულობს, აფიქვამს, ინტერესდება და სასურველია ასე რომ ელემენტარული ესე ვთქვათ წესები და მიდგომები იცოდნენ როგორც პედაგოგებმა ასევე მოსწავლეებმა, რომ აი რესპონდენტებთან როგორ იმუშაონ, ხო? ეხა კონკურსშიც ესეც არის გათვალისწინებული, რომ ზეპირ ისტორიებზე შეუძლიათ იმუშაონ და ამ ბაზაზე დაყრდნობით მომზადებული პროდუქტი და ნაშრომი შემოგთავაზონ, ხო? და ამისთვის რა თქმა უნდა განკვეული ცოდნა და მომზადება საჭიროა. და ეხა მითუმეტეს, რომ როდესაც თქვენ აღარ ჟურნალისტიკის მაგალითი ახსენეთ, მიუხედავად იმისა, რომ ამ ორივეს ჟურნალისტ და ჟურნალისტური ინტერვიუს და ზეპირ ისტორიას აქვს გადაკვეთის წერტილები, ეს მაინც ორი ძალიან განსხვავებული სფერო არის, ხო, თავის სპეციფიკით და ეს უფრო გაცილებით რთულია და მითუმეტეს რთულია, როცა საქმე გვაქვს. ხო, ეთნოგრაფი ვარ და როცა ველზე გავდიოდი მუზეუმის ექსპედიციებში ვიღებდი მონაწილეობა სტუდენტობიდან. იქ ჩვენ გვამეცადინ ეს წინასწარ კითხვარი მოქცეს, ყოველი კითხვა გაარჩიეს, რა მოსალოდნელი პასუხი შეიძლება იყოს. მე როგორ უნდა მიგვემართა? ტერმინები იყო ჩამოწერილი, იმიტომ ჩვენ უმეტესად უხუცეს ადამიანებთან მუშაობთ, დაკაც ასე იქნება ახლა, ხო, ამ ზეპირ ისტორიებში, ხო? იმას რაღაც განსაკუთრებული ფსიქოლოგია აქვს და ამიტომ კითხვებიც კი ტერმინების მიმართვის ტერმინებიც ახლა აღარ მახსოვს, მაგრამ გვითხრეს, აი ასე უნდა მიმართოთ პატივცემულო ან ისე ან ასე, თქვენ ხო გახსოვთ, თქვენ ხომ ასე იყოთ, აი როგორი კარგი იყო თქვენი ახალგაზრდა, ყველას თავისი ახალგაზრდობა და ბავშვობა უყვარს, ხო? აბარა, ასე შეპარვი, თორე ეხლა ჯერ რომ მეტაკო და ვაიმე შენ რა საშინო საბჭოთა კავშირში ცხოვრობდი და შეუბედურო შესაძლო, აი ხო ხდები, უამრავი რამეა გასათვალისწინებელი და ესე შემოვლითი გზებით და ცოდნი შეიძლება მივიღოთ ჩვენთვის საჭირო ინფორმაცია. ბატონო, მოდი დაგვეხმარეთ მოკუთხით. აი, კალბატონ თამარს აქვს შეკითხვა, დიდი ხანია ხელია კაცო. არა, უშავს. საინტერესო იყო, პირველ რიგში მადლობა მინდა მოგიხადოთ დღევანდელი დღისთვის, იმიტომ რომ ძალიან ნაყოფიერი იყო, ძალიან ინფორმაციული და საკმაოდ საინტერესო, იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ ჩემს კოლეგებს ხედავ და მეგობრებს და ძალიან მიხარია და მეორე იმიტომ რომ ჩვენთვის ნამდვილად საჭირო ინფორმაციები გაშხერდა. ეხლა რაც შეეხება ჩემს შემოთავაზებას, რამდენიმე წლის უკან
ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტმა ჩვენმა ასე ვთქვა ცოდნის დაწერმა ჩვენ ასევე ძახით ძველ პერიოდში შესთავაზათ სტუდენტებს რომ ზეპირი ისტორიები ჩაეწერათ საბჭოთა პერიოდის ადამიანებისგან მეც მქონდა შემოთავაზება ერთ-ერთი სტუდენტა. აი ეს არ გამოიცა ხალხო. ეს გახლავთ ზეპირი უბრალოდ უნივერსიტეტში დაწებული პროტესტების ზეპირი ისტორიები. მოიცავს 70-იან წლებს აი პირველი ქართულ ენასთან დაკავშირებით. აი მაგარია. და მე უკვე 99 წლის 9 აპრილთან და იმის შემდეგ არაჩვეულებრივი გამოცემა, მათ შორის ჩემი ინტერვიუც არის. თუ დაგაინტერესებს როგორც რესურსი შეგიძლიათ გამოიყენოთ, იმიტომ რომ მართლაც წინვალე მოგონებებია, აი ძალიან ბევრი საინტერესო აი თვითმხილველების რა ხდებოდა იმ პერიოდში, როგორ იყო და აი ფიქრულად თუ არის სამ დაკავშირებით მინდოდა ბატონო ფიქრულად თუ არის სადმე ჩამოკიდებული PDF ფაილი აა არ ამგონია ქალბატონ მანანა გეთახვა ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მე სიგნისაჩვენო რო არის და სიმართლეთ ზუსტად არ ვიცი. მაგრამ გამოცემა რომ თვითონ შეიძლება უნივერსიტეტის ბიბლიოთეკას კონდეს, იმიტომ რომ მათი გამოცემა. გავარკვე. მაგრამ არის ძალიან კარგი რესურსი. აი ხა ჩვენ ვართ ასეთ პროცესში რა, ის რაც არ არის, აი ვიკიპედიაში რომ მუშაობთ, რა ხდება ისიც, ის რაც არ არის გაციფრებული და გვინდა რომ მოვიხმოთ როგორც ბიბლიოგრაფიული ერთეული და გავამაგროთ სტატია. ესე იგი, უკვეთავთ საჯარო ბიბლიოთეკას, მეუბნებით რომ აი სტატია არის ძალიან მნიშვნელოვანი, გაგვეციფრეთ, აკეთებენ PDF ფაილს, კიდებენ სადღაც სადაც საჭიროა და ჩვენ მერე ბმული მოგვაქვს და უთითებთ ხო. ასე რომ გაციფრება, თუ რამის გაციფრება გვინდა ამ პროექტში, მეგობრებო, სრულიად ადვილად შეიძლება ამისი გაკეთება და მაშინ ყველასთვის იქნება ხელმისაწვდომი. კი ბატონო, აი როცა თუ გვექნება საშუალება რომ ეს ისტორიებსაც ესეთ მსგავს შეხვედრა გქონდეს, იქ რა თქმა უნდა შეგვიძლია მიმოიხილოთ რა სხვა რესურსებიც ჩვენთვის, ანუ საქართველოსთვის და ადგილობრივ დონეზე და ადგილობრივ პროცესების შესწავლა ანალიზისთვის რა არის და ხელმისაწვდომი რა არის, ან რა ფორმით ხო ზოგი თქვა როგორც თვითონ ჩანაწერების დონეზე აღიარა ხელმისაწვდომი ზოგი ტექსტური ვერსიების სახით და ანუ ამაზე შეგვიძლია უფრო დეტალურად ვისაუბროთ. იაკლე, დიდი ბოდიში გეთაყვა, მაპატიეთ გაწყვეტინებ. რადიო თავისუფლებას ქონდა კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო მასალა, აი ამ საბჭოთა არქივებთან დაკავშირებით და რაღაც ძალიან ბევრი საინტერესო თემა გააშუქა. სხვა შორის ზეპირი სიტყვე, ზეპირი ისტორიებიც ქონდა და ძალიან ბევრი ჩანაწერები აქვთ მაგათი. აი ფოტო მასალაც ქონდა და ეგეც შეიძლება ხო რომ იყოს ძალიან ცელობები ქონდათ რა, აი თქვათ იგი ფოტოებიც ქონდათ პროექტი რო აი კონკრეტული მოვლენის ამსახველი ფოტო და აუდიტორიას მიმართავდნენ, თუ იყავით, თუ ეს გახსოვთ ან მოაწლეობთ, რომ შევეხმეროთ, მაგრამ ბიდათ არ იმუშავა ამ ფორმატმა, არა. რა თქმა უნდა, თვითონ რადიოს მიერ შექმნილი რესურსები, აი ხა მაგალითად რაც მახსენდება, ყველაზე ახალი არის, როცა 30 წელი არის ხო, ასე დამოუკიდებლობის აღდგენის, საბჭოთის დაშლა, დამოუკიდებლობის აღდგენა, დამოუკიდებლობის აქტი დეკლარაცია აღდგენის შესახებ, მისი ხელმომწერების მცირე ზეპირი ისტორიების კოლექციასავით გააკეთეს გასული უბრალოდ მიმდინარე წლის დასაწყისში, როცა ეს კვალიტარი იყო და ეს ასე ვთქვათ პატარ-პატარა ვიდეოები შეგვიძლია ვთქვათ იგივე საიზონ აღთან და ამ კუთხით ბევრი ფრაგმენტული, მაგრამ საინტერესო რესურსები შეიძლება მოიძებნოს. აი გარვით, ვირა კარგი რაღაცა ხდით, ეხლა და ჩავინიშნა. აქტე ხელმომწერები ხო? კი, რა თქმა უნდა ყველა ვერა, მაგრამ სადღაც 10-12 რესპონდენტი არის ჩაწერილი, ვინც უზენაეს საბჭოს დეპუტატი იყო და დამოუკიდებლობის აღდგენის აქციამ მოაწერეს ხელი და იხსენებენ საერთო კონტექსტს და ფაქტს. ისა, ბატონო ირაკლი, აი კიდევ იცით რა მახსენდება, საზოგადოებრივ არხს ქონდა პირველ არხს, მე მგონი გვახარიას გადაცემები, რომელიც
Tliana cikli iqo ai am sabchota periodze da mere uqe zalyan saintereso gadatsemebi. Tuntsa iqo khome ragats ragatsebi gatsakritikebelits, magra iqo saintereso masala kiba ugis gadatsemebshits. Ano es chan nazerebi zogerti aris shenakhuli. Сайтсе зоги YouTube архсе შეიძლება იყოს ჩარჩენილი, ну ახლა ტელევიზიის არქივი როგორც ესეთი ნომერ პირველი ასევე წყარო უნდა იყოს, მაგრამ სამწუხაროდ დიგიტალიზაციის დაბალი მასშტაბის გამო და ზოგადი პოლიტიკის გამო რაც საზოგადოებრივ მოწყებას აქვს, არქივი არ არის ასე ვთქვათ ღია და გახსნილი და პრობლემური არის ამხრივ ზართული არ და არ გვაქვს ასე ვთქვათ ეს რესურსები. ბატონ გაგასა აქვს კიდევ ხელი აწეული თავსდები. კი ბატონო. ანუ ესეთ რაღაცა მაინტერესებს საბჭოთა პერიოდის განათლებასთან დაკავშირებით. რამე სახელმწიფო ან ნაშრომი რო თუ შეგიძლიათ რომ ვითითოთ, რამე მაინტერესებს. სანაცვლოდ ეს კონკრეტულად სპეციფიკურად ნაკლებად მახსენდება რამე თანამედროვე. უბრალოდ არის საბჭოთა პერიოდის სპეციალური გამოცემა, ეს სკოლა და ცხოვრება ჟურნალი, რომლის ციფრული ვერსიებიც არის საიტზე და შეგიძლიათ ნახოთ. მე ბოდიში მოგეხდეთ ერთი წამით მინდა დაგდოთ და სულ ერთ წუთი მინდა და შემოგიერთებით. ისე. აგა უკაცრავად. კითხრათ ასეთი თქვათ ძალიან დიდი მონოგრაფია იცნობთ ალბათ ოთარ ჯანელიძეს და ძალიან კარგი ისტორიკოსია ჩვენი ჩვენი მეგობარი ჩვენი ასოციაციის და ზოგადად ძალიან ესეთი კეთილშობილი პიროვნება მას აქვს ოკუპაციის ისტორია იქ არის განხილული ძალიან კარგად საბჭოთა პერიოდი და ასევე საქართველოს მეოცე საუკუნის ისტორია და სხვათაშორის აქვს მოტანილი წყაროებიც მასალაც რასაც ეყრნობა არაჩვეულებრივი სკოლიოებით გამდიდრებული, ასე რომ შეგიძლიათ ოთარ ჯანელიძეზე აიღოთ აქცენტი. აი მანანაც კარგად ისწავლს, კალბატონი მანანა და ჩვენი თქვათ მეგობრები ყველანი ვიც ესე იგი მონაწილეობდა ჩვენ ტრენინგებში და ბატონი ოთარის ჩვენი ძალიან ხშირი სტუმარი იყო. ბატონი მანანა, ჩემი სამაგისტროს ხელმძღვანელია ბატონი ოთარი. ძალიან ძალიან ასიამოვნებს. ერთი კონკურსი ამბულად. ჩვენი გამოსამაყო მეგობრები ანუ 1918-21 წლებზე უფრო აქვს ნამუშევარი და მეც მაგ მიმართულებით წავედი, თუმცა ამ ბოლო პერიოდზე ძალიან ბევრი მასალა აქვს უკვე დაგროვილი ბატონო. ბატონი ოთარის წიგნი არის აბსოლუტურად მისაღები და ყველანაირად ესე იგი უპრეტენზიო. რა ვიცი ხა. მადლობა. სანამ ირაკლი დაგუბრუნდება და სანამ დაგემშვიდობებით გვინდა დავაანონსოთ ერთი შემაჯამებელი კონფერენცია, რომელსაც გეგმავთ იანვრისთვის. ჩვენ ტრენინგები ახლა დეკემბერში დასრულდება. კიდევ ორი ტრენინგი გველის წინ, კიდევ ორი კვირა დღეს. და შემდეგ ეს დასკვნის სახით გვინდა რომ ახლა შემაჯამებელი კონფერენცია დაგეგმოთ ისევ ონლაინ ფორმატში, სამწუხაროდ სხვანაირად ვერ ხერხდება და ვფიქრობთ რომ ეს გავაკეთოთ იანვრის დასაწყისშივე. კონკრეტულ დღის წესრიგს და თემებს რა თქმა უნდა მოგაწვით, უბრალოდ ეს ანონსის სახით წინასწარ გვინდა გითხრათ, მე დავწერთ კიდევაც რომ ეს იგეგმება 8-9 იანვრისთვის. თუმცა ნუ ზუსტად ჩამოყალიბდებით და მოგაწვით საბოლოო ინფორმაცია სამისთაობას. ირაკლის ძალიან ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ და რა ვიცი მოხარული ვარ თუ სასარგებლო და საინტერესო იყო ამ ჩვენი ვთქვათ გამოცდილების ჩვენება და ვთქვათ აზიარება რომ რა რესურსებით შეგვიძლია ვისარგებლო და როგორ. საკუთრეს უსადაა რომ ინდივიდუალურად ვისაც რა დაგჭირდა და საკუთრეს ადამიანი ჩაერთე ჩვენთან და მოგვახსენე ძალიან საინტერესო ნიგი ესე იგი აუცილებელი ჩვენი პედაგოგებისთვის და ჩვენი კონკურსისთვის და კიდევ ერთხელ ვუერთდები მარიკას განცხადებას ჩვენი საბოლოო შეხვედრა სადაც ალბათ ირაკლიც დაგჭირდება და ვთქვით რომ ფაქტობრივად გააგრძელოს მისია ეს მაგალითად გამოსვლა რომელიც ეხება ესე იგი არქივებზე მუშაობას ვთქვათ საბჭოთა კვლევითი ლაბორატორიის ვთქვათ კიდევ ერთ ვთქვათ დააზრებას იმ
თვალსაზრისით რო გამოიყენონ პედაგოგებმა, ეს მოხდება იანვრის დასაწყის პროცესში, მე მგონი რომ ყველანი თავისუფლები იქნები და მეთანხმებით რომ შეიძლება მაგალითად ჩავატაროთ ასეთი ტიპის ღონისძიება, როგორიც არის ჩვენი ვთქვათ პროექტისა და იმსას ერთობლივი კონფერენცია. ჩვენ დავსხდებით ალბათონი მანანა მე მარიკა და შევადგენთ დღის წესრიგს და მოგახსენებთ ამას უახლოეს მომავალში. მე მგონი კარგი იდეაა. ბატონო. კი ბატონო, ამას ყველაფერს ზუსტად შეგატყობინებთ მოგვიანებით. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ძალიან სასარგებლო მასალებით დაგროვდა, რომელსაც გავაზიარებ აუცილებლად, ვიდეო ჩანაწერსაც დავდებ სულ მალე. ყველას დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. გემში დავდებ. გაგზავნებოდეთ მადლობა დიდი. ნახვამდის. ნახვამდის. დიდი მადლობა, კარგად ჩანდებოდეთ. ჯერს გისურვებთ, გაიხარეთ. კარგად ჩანდებოდეთ. მომავალ შეხვედრაზე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, კარგად ჩანდებოდეთ. ნახვამდის. ახლა მადლობა